გელამშვიდ ობისა დღეს 17 ივნისია საქართველოს დროი დილის 8 საათი და 30 წუთი ორშაბათი ახალი სამუშაო კვირა ყველას ბედნიერ დღეს ბედნიერ კვირას გესურებ და მადლობა რომ გიყურებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებ ჩეხახსენებთ რომ კახამიქიაშვილი და სოფია კუჭავა თქვენთან საათნახევრის განმავლობაში იქნებით და ჩვენ შემოქმედებით ჯგუფთან ერთად შევცდებით რომ საინტერესო გადაცემა შემოგთავაზოთ ვიდრე გადაცემის ანონსს წარმოგიდგენთ კალენდარი მოვისმენთ საეკლესიო კალენდარი და წმინდანების შესახებ შევეტყოთ რომელსაც დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ეხსენებს ჩვიდმეტი ივნისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მენელსაცხებლე დედებს, მართასა და მარიამს, მართალ ლაზარეს დებს. წმინდა მიტროფანეს, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს, წმინდა მოწამეებს, ფრონტასის, სევერინეს, სევერიანეს და სილანეს, წმინდა მოწამე კონკორდის, წმინდა მღვდელმოწამე ასტის, ღირს ზოსიმეს, ბაბილონელ ეპისკოპოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გელოცავთ დღევანდელი წმინდანების ცნებას და რაც შეეხება ჩვენი გადაცემის ანონს, თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, პირველი სტუმარი იქნება სამხედრო მოძღვარი, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წევრი, მღვდელი გიორგი ბერაძე, რომელიც ჩვენთან ერთად ისაუბრებს თავისუფლების ქრისტიანულ გააზრებას. შემოგვერცდება ნუტრიციოლოგი ეკატერინე შავიშვილი და სტუმართან ერთად ვისაუბრეთ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემაზე, როგორ მოქმედებს მზე აღნიშნულ დაავადებაზე, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რა თქმა უნდა რჩევებს მივიღებთ მისგან. საპატრიარქოს ახალგაზრდულმა მოძრაობა დავითიანმა წლის შემაჯამებელი ღონისძიება გამართა საზეიმო საღამოს სამების ტაძრის ეზოებმა მოწვა და გადაცემის მსვლელობისას ნახავთ სიუჟეტს და უფრო მეტ შევიტყვით როგორ ჩაიარა ამ საზეიმო შემაჯამებელმა საღამო. ერთი დღე მუზეუმში, ასე ჰქვია პროექტს, რომელიც წელს უკვე მეორედ განხორციელდა. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმს ბავშვები სტუმრობდნენ და მათ გიდობას უწევდა მღვდელი იაკობ მუჯირი. ბავშვებმა საკმაოდ საინტერესოდ გაატარეს დრო და თავისთავად ეს ძალიან მრავალი ინფორმაციის მიმღები იქნებოდა ეს პროექტი მათთვის. და პროექტი სწორედ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მხარდაჭერით ხორციელდება. თემაზე სასაუბროდ შემოგვერდება საერთაშორისო მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური იაკობ მუჯირი. როგორ მოქმედებს სპორტი ბავშვის მოზარდის ფსიქოლოგიურ განვითარებას და როგორ შევარჩიოთ სახეობა და როგორ დავეხმაროთ მათ რომ ეს ყველაფერი იყოს შედეგიანი და ნაკლებად სტრესული და უფრო ცვლად ბუნებრივია ჩვენ ფსიქოლოგს თხოვეთ დახმარება ამ თემაზე სასაუბროდ და შემოგვირთება გადაცემის ბოლოს ფსიქოლოგი ბარბარე ჭკუასელი. ასეთი მრავალფეროვანი საინტერესო გადაცემა გელოდებათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად და ვნახოთ ამინდის პროგნოზი. ნახოთ როგორი ამინდია მოსალოდნელი დღის მისა და მთელ საქართველოში და შემდგომ უკვე დაგვბრუნდებით მოძღვართან ერთად.
დავრუნდით მოძღვართან ერთად, რომელსაც კახა გაისაუბრებ. Სიამოვნებით წარმოგიდგენთ სამხედრო მოძღვარს, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელს, დოლ გიორგი ბერაძეს, მამა გიორგი დელონშვილობისა და გიორგისა და როდისოთვის. თქვენ მადლობა მოწვევისთვის. აბსოლუტურად თავისუფლები ვართ ჩვენ ამაში ახლა ეს ვისაუბრებთ. არავის არ დაუძალებია, ესე იგი, ჩვენი აქ მოსვლა, ჩვენებით მოვედით და როცა ადამიანები ჩდებით ღვთისწყალობით, არსებობიდან არსებობაში მოვდივართ, ღმერთის წყალობით, როგორც აჩქარი გვეძლევა სიცოცხლე, ასევე ღმერთი ერთ-ერთ უმთავრეს გვეძლევა თავისუფალ ნებას და მერე ჩვენ არჩევანზე არ ერევა, მაგრამ ყოველთვის არის ხოლმე განსხვავებული აღქმა თავისუფლებისა და დღესაც ალბათ ყოველთვის და ალბათ ხშირად მოგვიწევს ამაზე საუბარი, ვის როგორ ესმის თავისუფლება, ვის როგორ ესმის ერთი ადამიანი, როგორ იყენებს ამას. ჩვენ დღეს ცხადია ქრისტიანულ ჭრილში გვინდა განვიხილოთ, რა არის თავისუფლება, რას გვასწავლის ღმერთი და რას ნიშნავს, როცა ჩვენ ვიძახეთ, რომ მე ვარ თავისუფალი. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის დღევანდელ დღეს განსაკუთრებით, რადგანაც თავისუფლების კრიტერიუმები, როგორც აღნიშნეთ, დიაპაზონი ძალიან დიდია და ფაქტობრივად რამდენი ადამიანიც არის, იმდენად გაგება შეიძლება არსებობდეს თავისუფლების, როგორც პოზიტიური, ასევე თქვათ ნეგატიური გაგებით. და მოდი ჩვენ რა თქმა უნდა წმინდა წერილიდან ამოვიდეთ პირველ რიგში, როგორც ძველი, ასევე ახალი ათკმინდან და რა თქმა უნდა წმინდა მამათა შეხედულებებით და ნუ რომ შევაჯამოთ პირველ რიგში, მოდი ვთქვათ, რომ ადამიანის ღირსება, ანუ როგორც შესაქმნის გვირგვინისა, არის სწორედ თავისუფლება. ანუ თავარი, ერთ-ერთი თავარი ღირსება, ჩვენ ვიცით, ოდესაც უფალი ქმნის ადამიანს, მისი ესე იგი გამორჩეული მომენტები, ეს არის ხატება და მსგავსება ღვთისა. პირველ რიგში ჩვენ ვიცით, რომ ხატება ეს არის ესე უცვლელი მდგომარეობა, ხოლო მსგავსება დინამიური, ჩვენ მარად უნდა ვიმსგავსოთ უფალს. აი ამ პროცესში თავისუფლებას უკავია გადამწყვეტი როლი. რადგანაც თავისუფლების გარეშე ეს მსგავსება ვერ რეალიზდება, თუ ადამიანს არ აქვს თავისუფალი არჩევანი. სწორედ ამიტომაც არის, რომ მაგალითად ძველი ათკმინდან მოყოლებული რომ დავიწყოთ, ადამიანს უკვე პირველივე, ესე იგი, პერიოდიდან ეძლევა თავისუფლების რეალიზების საშუალება. რაში მდგომარეობა ეს საშუალება? ადამიანს შეეძლო დაუშვათ ეჭამა ან არეჭამა აკრძალული ნაყოფი. მას მიეცა მცნება, რომ არეჭამა, მაგრამ მას ჰქონდა თავისუფლება. ანუ ის ნაყოფი არ იყო მისგან დამალული, არ ჰქონდა მას ეწტომა, ასე იგი, აკრძალული, მას შეეძლო, რომ ეს ნაყოფი ან მიეღო, ან არ მიეღო. სწორედ ამ თავისუფალი არჩევნის რეალიზების შემდეგ ის დაიკავებდა იმ პოზიციას, ისთვისაც ფაქტობრივად იყო მოწოდებული. ანუ მამები ესეც საინტერესო რამეს ამბობენ, რომ ამ ნაბიჯამდე, ანუ ამ თავისუფლების რეალიზებამდე, ფაქტობრივად ადამიანი დაუმსახურებლად იყო სამოთხეში. მას არ ჰქონდა წვლილი შეტანილი ამ თავისუფლებაში და ამ სამოთხისეულ მდგომარეობაში. ასე რომ თავისუფლება ეს არის იარაღი და ყოველთვის იყო იარაღი, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი ღმერთისადმი მიმსგავსებულობისკენ, ან პირიქით, მისგან ძალიან შორს აღმოჩნდეთ. კი ბატონო. აი თვითონ სიტყვას რო დაუკვირდეს, ხშირად ესეც განმარტავენ ხოლმე ჩემი თავისუფალი, თავისუფლება, ნუ ქართული სიტყვა ეტიმოლოგიურად იძლევა მის საშუალებას, მაგრამ ამ ჩემი თავისუფლებას, ან ჩემი თავისუფლებას, ბატონს, მართველს, ვინ როგორ ვიყენებთ? დაუშვათ ვიღაცა თulis რომ ეხლა მე რადგან თავისუფალი მომ, შემიძლია ხა ეს ჭი გავიღო და ვისროლო. და კი ბატონო, არავინ არ შემძლოს ამის, შემიძლია, მაგრამ ეს რამდენად არის ის თავისუფლების ვლაპარაკობთ. ხშირად ასევე განემარტება, რომ თუ მე ჩემი თავისუფალი ვარ, სწორედ მაშინ ვარ თავისუფალი, როდესაც მე შემიძლია მოვთოყო ჩემი სურვილები, ჩემი განზრახვები, ჩემი ნებები. აი ამაზე როგორ ვისაუბრო და ძალიან ხშირად ჩვენ თუ დღეს საუბრობთ ახლა, ჩვენი საუბარი ეკუთვნის ქრისტიანულ განსაზღვრებას, ქრისტიანული კუთხით, ვინ მოგვანიჭა ეს თავისუფლება, ბევრი გვიპირისპირდებიან და ეს პირიქით არ არის თავისუფლება და ეს რაღაც ეკლესიის მოგონილია და ჩამორჩენილობა და უშლის ხელთ განვითარებას. რა თქმა უნდა, ზა სწორი აქცენტი არის, ჭეშმარიტება მან განგათავისუფლეს თქვენ. ამის სწორედ გააზრებას ალბათ მთელი ცხოვრება ჭირდება ადამიანის ცნობიერებაში, რადგანაც ჭეშმარიტებას შეუძლია ჩვენი გათავისუფლება, ესე იგი აპრიორი გამორიცხულია, რომ ეს იყოს ცუდი თავისუფლება. შესაბამისად, ჩვენი მიზანიც არის გათავისუფლება. ეს თავისუფლება არა თუ რაღაცა თანმდევი არის ჩვენი ცხოვრების, რომ აი შეიძლება რომ თავისუფლებს ვიყოთ. არა. ჭეშმარიტების მთავარი ამოცანა ჭეშმარიტებას ნაყოფნის არის, რომ ჩვენ გავთავისუფლდეთ. მაგრამ როგორც სწორად აღნიშნეთ, ეს თავისუფლების ცნება ადამიანის ნომერში ვარირებს და წეგან საუბრის დასწრებში აღნიშნეთ. და პავლე მოციქული ამ შემთხვევაში არის საოცარი საზომი ამ თავისუფლების, რომ ყოველივე ნებადართულია ჩემთვის ამ ბოქსის
მაგრამ ყოველივე სასარგებლო როდია და შემდეგ გამატებს და ყოველივე როდი აღაშენებს. ანუ ის რაც არ აღაშენებს და ის რაც არ არის სასარგებლო, შესაბამისად თავისუფლების ნაკუფი არ არის და ის არის ასე ვთქვათ უსარგებლო თავისუფლება, არაბის მომცემი თავისუფლება. ფაქტობრივად აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთი არის სრული თავისუფლება და მეორე არის თავისუფლება, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ დავუშვათ მოთოკო და აკონტროლო. ანუ რეალურად თავისუფლება ეს თავისუფლების ეს დაყოფა მაინც პირობითია. ადამიანი სრულად თავისუფალია ყველა მოქმედებაში, მაგრამ რამდენადაც ადამიანი ვნებებიდან გამომდინარე რამე ჩადის და ეს თავისუფლება გონია, ეს არ არის თავისუფლება. მეორე მხრივ, როდესაც ადამიანი ვნებებისგან თავისუფალია და მოქმედებს თავის თავისუფალი ცნობიერებით, ეს უკვე არის ის ჭეშმარიტი თავისუფლება, რომელსაც მოწოდებს. კი ბატონო, სახარების ეულადაც უცით ჩვენ ეს რომ დაუშვათ, აი შეიძლება ადამიანს გვეგონოს, ადამიანს გვეგონოს, რომ მე რაც მინდა ვაკეთო და ეს რაც მინდა ვაკეთო, ხშირად იყოს ჩემი ვნებები და ჩემი მანკიერებების მონობა და არა თავისუფლება, გვახსოვს სახარებიდან, რომ და წინაწერილიდან, რომ მე რასაც ვემონები, იმის მონა ვარ, არ ვარ მე თავისუფალი, იმიტომ რომ დაუშვათ ვიღაცა ფიქრობს, რომ მიიღებ ნარკოტიკს, სვამს, რაღაცა თული ცხოვრობით ცხოვრობ და თავისუფალია და უნდა აკეთოს. მაგრამ რეალურად არ არის თავისუფალი, იმიტომ რომ მონა იმ ყველაფრის, იმ ნებების და იმ ცუდი ქცევების. რა თქმა უნდა, და აქ ძალიან ესეთი სწორი აქცენტი თავად მაცხოვარმა დაგვისვა, რომ შეუძლებელია რომ ორ უფალს ემსახურო, ხო, უფალს და მამონას. ნუ მამონა კონკრეტულად ებრაელების წეს იყო ფულთან დაკავშირებული კერპი, მაგრამ რა თქმა უნდა ნებისმიერი ვნება უკავშირდება, იმიტომ რომ ებრაელებში ეს ვნება იყო განსაკუთრებით გავრცელებული და შესაბამისად, როდესაც ჩვენ უფალი ავირჩიეთ როგორც ასეთი, თავისუფლებაც ზუსტად იმ კრიტერიუმებით უნდა გავიგოთ, როგორც თავად უფალი გვეუბნება. თავისუფლება, რომელიც ქრისტიანს აქვს მოცემული, ეს არის თავისუფლება, რომელიც ჩვენვე გვემსახურება. აი მაგალითად, დაყოფითი მაგალითით, რომ შემოვიფარგლოთ და რაღაც ძალიან არ გავართულოთ, ხო საუბარი. მე როდესაც ბავშვს დედა ეტყვის, რომ მოდი, შენაც კი როგორც გინდა ითამაშე, მაგრამ აი იქ ნუ დადგები, იმიტომ რომ შეიძლება გაცივდეს, შეიძლება ფეხი დაგიცდეს, შეიძლება რაღაცა იტკინო. ბავშვი მაინც მიდის და მაინც ესე იგი რაღაცას სხვა დაიზიანებს, ხო? ამ შემთხვევაში ბავშვი არ ყოფილა რაღაცა შეზღუდული მგაგები თუ რაიმე არ შეიძლებოდა, მაგრამ მან საკუთარი თავივე დაიზიანა. და ის თავისუფლება, რასაც ქრისტიანობა ქადაგებს, ნიშნავს, რომ შენ თავისუფალი ხარ იქამდე, სანამ იწყება ცოდვა. შენ მერეც თავისუფალი ხარ, მაგრამ უკვე თვით დაზიანებას იწყებს, სულიერ დაზიანებას იწყებს. არსებობს ფიზიკური კანონები, რომელსაც ყველა გვინდა არ გვინდა ემორჩილები, თქვათ იქ, რა ვიცი, მიზიდულობის კანონი, თერმოდინამიკის კანონი, ამას ყველა აღიარებს. მაგრამ სულიერ კანონებს ჩვენ არ ვაღიარებთ ხოლმე და ვინც არ აღიარებს სულიერ კანონებს, სწორედ ის საუბრობს უკვე ასე იგი უპირობო თავისუფლება. კი ბატონო. უპირობო თავისუფლება, ეს არის პირუტყული მდგომარეობა. ესეთი რამე აი კაცობრიობის ისტორიაში არასოდეს ყოფილა კარგი შედეგის მომტანი ზოგადად. კი ბატონო. და იქ თავდება შენი თავისუფლება, სადაც იწყება მეორე ადამიანის თავისუფლება, ხომ ასე მამა გიორგი. დღევანდელ დღეს ჩვენს ახალგაზრდობას მრავალი გამოწვევა აქვს, ასე ვთქვათ, ხომ, იგივე თავისუფლება, ზოგი შეიძლება არასწორად ეს არის გარეგნული, არის სულიერი თავისუფლება, არის ბევრი ცდუნება, შეიძლება მარტივად გაუმკლავნენ ამ ნებების მოთოკას, ასე ვთქვათ, შეიძლება ვერ. ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, აუცილებელია, რომ ჩაერთოს მოძღვარი, გარდა იმისა, რომ ოჯახის წევრები უნდა იყვნენ სულ გამალებით ყურადღებით, ასევე მოძღვართან ურთიერთობა არის ასეთ შემთხვევაში აუცილებელი და ეკლესიასთან და ეკლესიური თავისუფლება და რელიგიური თავისუფლება კიდევ სულ სხვა რაღაც არის, რომელიც საჭირო არის მისი სულიერი ზრდისთვის, ხო, ადამიანის პიროვნება ჩამოყალიბებისათვის. როგორ უნდა მიაღწიოს ადამიანმა ამ სულიერ თავისუფლებას და როგორ განუმარტავდეთ თქვენ, როგორ ახალგაზრდა მოძღვარი ახალგაზრდებს, რომ როგორ მოიპოვონ თავისუფლება და რას ნიშნავს მათთვის გასაგებად რომ ახსნათ თავისუფლება? კი, ანუ ფაქტობრივად ადამიანი როდესაც თავისუფალია, აი პავლე მოციქული ძალიან ხშირად საკუთარ თავისუფლებასაც მე ვაზნაური ვარ, ან ძველი ქართული თავისუფალი ვარ, სამჯერ ამბობს, ვარ ვწდები ამას. და ეს თავისუფლება ისევ და ისევ არის ძალიან დიდი უპირატესობა. ანუ როდესაც ადამიანი თავისუფალი არის სხვადასხვა გავლენებისგან, სხვადასხვა ვნებათა მოქმედებისგან, ის თავისუფალი არის თავის მოქმედებაში, თავის რაღაცა ცხოვრებისეულ მომენტებში, ეს დიდი უპირატესობა. ახალგაზრდისთვის, ახლა როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე, მე ვცდილობ ხოლმე რომ აქცენტები არ გავაკეთო რაღაცა ნეგატიურ კონტექსტზე, რომ აი ეს არ შეიძლება, ის ცოდვა, მარტო ამაზე არ ვისაუბრო. ვისაუბრო ხოლმე ვცდილობ მათთან იმაზე, რომ თავისუფლება თავის თავში არის ისეთი რამე, რაც შენ განვითარების უკეთეს საშუალებას მოგცემს.
ეს სულ ელემენტარული მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, შენ თუ ხარ თავისუფალი დაუშვათ რაღაცა უზომო გართობისგან, უკეთ სწავლის საშუალება გეძლევა, გონება უფრო კარგად გემუშავებს და უფრო მეტი ენერგია გაქვს, შესაბამისად იმ შუალედურებსაც კარგად აბარებ უნივერსიტეტში, უფრო წარმატებული ხდები. ანუ ეს თავისუფლება, რომელიც წილაყარი არის ცოტათი დისციპლინასთან, ცოტათი თავშეკავებასთანაც, იძლევა შედეგებს და ეს თანაც საინტერესო ისე არის, რომ მარტო ქრისტიანობაში არ არის ეს. ნებისმიერ წარმატებული ადამიანისთვის წარმატების ფორმულა არ არის უბრალოდ ესე იცხოვრე როგორც გინდა. ნებისმიერ წარმატებული მსოფლიოში ნებისმიერ სფეროში ადამიანისთვის მთავარი ამბავი არის, რომ თავისუფლების რეალიზება თვით მოზღუდვაში. ეხლა ეს არ იგულისხმება მონური მდგომარეობა, მაგრამ რაღაცის მოკლებაში. ამის ახსნა ახალგაზრდის ხანახან ძნელია ხოლმე, იმიტომ რომ მაინც ისინი მაქსიმალისტები არიან და ვარ ზოგადად ხო ადამიანები, რაც გვინდა რომ მაქსიმუმ მივიღოთ ამ ცხოვრებიდან და საინტერესო ის არის, რომ როდესაც მათ უხსნით ხოლმე ახალგაზრდებს, რომ თავისუფლება, სწორი თავისუფლება გაძლევს ბედნიერებას, აი აქ უკვე თვითონაც როდესაც ამას გამოცდიან, გრძნობენ ბედნიერებას, რა გრძნობენ, რომ აი იმ ასე ვთქვათ სწორი გაგებით, რაც არის თავისუფლება, როდესაც შენ თავისუფალი ხარ ისევ და ისევ ნებებისგან, ისევ და ისევ რაღაც ისეთ თვისებებისგან, მანკიერებებისგან, შენ უფრო ბედნიერი ხარ, უფრო კარგად გრძნობ თავს, არ გაწუხებს ინდისი, არ გაწუხებს რაღაც პრობლემები, რომლებიც მე დეპრესიაში გადადის და ასე შემდეგ. და ასე რომ ეს ძალიან დიდი ისე ვთქვათ პრიორიტეტი არის ახალგაზრდებს, როცა ის არის თავისუფალი. მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ თუნდაც სპორტსმენი, რომელსაც თუ უნდა რომ წარმატებები ჰქონდეს, ვთქვათ, თავისთავად მას გარკვეული შეზღუდვები აქვს, იგივე კვების კუთხით, იგივე დღის რეჟიმიდან გამომდინარე და შესაბამისად შრომის შედეგად და ამ გარკვეული შეზღუდვების შედეგად აღწევს ის წარმატებას. და ასევე არის ალბათ სულიერი ასპარეზიც, ხომ თუ არ იშრომე, თუ გარკვეული შეზღუდვები არ დაიწესე, შესაბამისად ვერ გაიზრდები და ვერ მიაღწევი საფეხბურთო რომელიც. ოღონდ აქ პირველ რიგში რაც უნდა აღნიშნოთ, აი ეს რო სწორად გაგვიგოს თუ იმ ახალგაზრდა მოისმენს ამას, რომ აქ არ იგულისხმება რაღაცა პურიტანული სტილის ხორება. ადამიანი უნდა გაერთოს კიდევაც მონი სწორი ის რომ მიწვე გამარტება. ზომიერების და ცოდვამდე არ მისვლის ფარგლებში, მაგალითად აი იობის ციკში მშვენიერი ისტორია გვაქვს, როგორ მოილხენენ იობის შვილები. ანუ გართობა, რაღაც ერთად შეკრება, თუნდაც გარკვეული გაგებით, ხიარულება, ხო? დავით მეფსალმუნის თანაცხდებით რო გავდა. ანუ არის თავისუფლების კრიტერიუმში ცოდვამდე ელემენტი, რომელიც გართობის საშუალებას ჩვენ გვაძლევს. ეს არანაირად არასოდეს არ ეზღუდება ახალგაზრდას, ვინც არ უნდა უთხრას ეს, რომ აი შენ არ უნდა გაიცინო და არ უნდა გაერთო და მუსიკას არ უნდა მოუსმინო და დაბადების დღეზე არ უნდა წახვიდე. ეს არის მეორე უკიდურესობა, რომელიც თავისთავში წლების განმავლობაში დააგროვებს აი ამ ემოციას, რომელსაც ვერ დახარჯავს და მას შეზღუდება საბოლოოდ ეკლესიაში სიარული და ყველა ღირებული. და ვიღებთ ხოლმე უკუ შედეგეს. მამა გიორგი, აი რადგან ჩვენ შევეხეთ ეკლესიას, ახალგაზრდებს, ეკლესიის ურთიერთობას და არის ხოლმე ესე წარმოჩენილი, რომ აი მორჩილება, დავშოთ მოძღვარს მორჩილება, ეკლესიის მორჩილება, აღარ ვლაპარაკობთ ხა ჩვენ უნასტრის ტიპიკონზე, ეს სხვა თემაა კიდე, ხო? და ზოგადად მორჩილება რაღაც იგივდება მონობასთან და ბრმად მორჩილებასთან და აქ თითქოს თუ მე ვიძახით რომ მე ღმერთმა მომცა თავისუფალინება, მაშინ მე რღვევა შემი თავისუფალინება, იმიტომ რომ შეიძლება ჩემ საწინააღმდეგოს მეუნებოდეს მოძღვარენ ეკლესია, რაც მე არ მინდა და მავალდებულებს. სად არის აქ ზღვარი მორჩილებასა და მონობაში და მორჩილებასა და ჩემ თავისუფლებას შორის? ну კარგი შეკითხვა. ზოგადად მორჩილების საერო ასე ვთქვათ ტაძრებში გამოყენებასთან დაკავშირებით ცოტა მეピადათ ვფრთხილობ ხოლმე ყოველთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში თქვენ როგორც თქვით არასწორად გაიგება ხშირად. მეორე აბსოლუტური მორჩილება, რომელსაც სინელი, რომელსაც ვთქვათ მეუდაბნოე მამები ახსენებენ, ესეთი მორჩილება არათუ აი ამ სახის, არათუ ერში მონასტრებში არ შეიძლება იმ სახის როგორიც იქ არის, იმიტომ რომ მორჩილებას შესაბამისი მამების ყვაწლი ჭირდება, შესაბამისი მოძღვარი ჭირდება. აბსოლუტურ მორჩილებაზეა საუბარი. ანუ ეს არის მდგომარეობა, რომ ვინც არის ის მენელისტვის, ოდესაც სულიერი მორჩილი, ძირთად მონაზონი, თითქოს კი ყოველთვის მონაზონზე იყოს საუბარი, მისი ცხოვრების ყველა ნიუანს უთანხმებს მოძღვარს, აი როდის წყალი დალიოს, როდის თქვათ მოისვენოს და ასე შემდეგ. ეს არის მორჩილება, სრული მორჩილება. ესეთი მორჩილება როგორც უკვე ვთქვით, ამის რაღაც ალბათ გარკვეული პროცენტულობა შეიძლება მონასტერში იყოს, მაგრამ ერში მსგავსი რამე არ არის. ერში მოქმედებს რეკომენდაცია და რჩევა. დიახ. აიქიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში, თუმცა ჩვენ ახალგაზრდებზე როცა გვაქვს საუბარი,
მათთვის რაც არ უნდა განუმარტოთ ახლა ჩვენ რა კარგია მორჩილება და როგორი ბედნიერები იქნებიან. ჩვენ მათ არ უნდა წარმოუჩდეთ როგორც მშობლები, აი ცოტა ნეგატიური გაგებით, ანუ მათ ისედაც ყოფნით ეს აკრძალვები მშობლებიდან, რაღაც სახში გვიან არ მოხვიდე ის, აი გაწახვიდე იმას არ შეხვდე და ახლა ჩვენი მხრიდანაც კიდე ეს მორჩილების ნიუანსი ისევ და ისევ იმ თავისუფლებას რაზეც დღეს ვსაუბრობთ ამდენი ხანი და ამახინჯებს მათ წარმოდგენაში. ამიტომაც ყველაზე კარგი არის, ოდესაც პირველ რიგში არსებობს ნდობა სულიერ შვილებთან, ნდობა არსებობს, ანუ ვენდობით სულიერი შვილი, ხორციელ შვილებთანაც ესეა რეალურად. როდესაც ნდობა არსებობს და ის გაგანდობს შენ ისეთ რამეს, ასე სხვას ვერ ეტყვის, იქ უკვე შენ შეგიძლია რომ ვარირება გააკეთო და აუხსნა რომ მოდი ცირა არის, მე მგონი ეს ესე ხო რაჯობა. ფლატ ხო, ეს ფლატ კარგი არ იქნება. მე შენ თუ მის თვალში ავტორიტეტი გაქვს და მანამდე შენს რჩევებს მისთვის პოზიტიური გავლენა თუ მოუხდენია, ყველაზე ძლიერი მორჩილება ეს იქნება და დაგიჯერებს. და არა აკძალო უბრალოდ, იმიტომ რომ თქვენ წეგანდელი მაგალითი რაც მოიყვანეთ, რომ შეიძლება საერთოდ აღარ მომდეს ეკლესიის ერული, ყოფილა ხორმე, უბრალოდ ახალი მისული რევლია და დაუშვა დაუჯერა, დაუჯერა, მათ უჯერებს, არის რატო უჯერეს, იმიტომ რომ გაუგერონ დაუჯეროს და მე ხვდება რომ აღარ მინდა და საერთოდ აღარ მომდეს, იმიტომ რომ როცა ეს მშობლებზე შეხება, სულიერ მოძღვარესება, რომ დაუშვა გიგძალავს ემორჩილები მონურად, მაგრამ ვერ ხვდები რატო ემორჩილები, იმიტომ რომ არ მოხდა განმარტება, რატო არ შეიძლება, რატო აჯობებდა სხვანაირად. კი, მითხოვდეს დღეს ახლა იცით როგორ არის, ჩვენ ცოტა ისტორიულ ეპოქალურად უნდა შევხედოთ ამ მორჩილებასაც, ის არ იცვლება, რა თქმა უნდა, თავის შინაარსით პირდაპირ. თვინიერება მორჩილება ამაზე უფალით საუბრობს და ზოგადად ჩვენ ანტონი დიდთან ვიცით რომ, ატილისგან ვიცით რომ სიმდაბლე და მორჩილება არის ერთ საშუალება წონების. კი ბატონო. ჩვენ ამით არანაირად არ უარყოფთ მორჩილების მნიშვნელობას. უბრალოდ მორჩილება დაუშვათ მე-6 საუკუნეში და მორჩილება დღეს განსხვავდება. დღევანდელი ადამიანისთვის არ არის საკმარისი რომ აი არა და მორჩა. დაუშვათ მე-6 საუკუნეში, მე-7-ში, მე-4-ში არ იყო შესაბამისი რაღაცა, თქვა, ყველგან მონასტრებში მით უმეტეს ძირითადად პროვინციებიდან მიდიოდნენ, არ იყო რაღაცა უმაღლესი განათლება ყოველთვის, თუმცა მონასტრებში თუ განათლების კერა იყო. და არც იყო საჭიროება ხა დეტალურად რო შენ განგემარტა, რატო თქვა წინამძღვარი რატო აძლევს ამათ თუ მკურთხევას. და დღესაც აი მონასტრებში სადაც ყოფილვარ, ესეთი რაღაც ბრმამორჩილებას თარ არის, ანუ ყველა მაინც უხსნის, ყველა მაინც, იმიტომ რომ ვინც მოდის მონასტერში, ყველა განათლებულია უკვე. მოვიდა, წამოვიდა ეს თაობა რა. მინიმუმ ელემენტარული ცოდნა იცის. ხო, ელემენტარული ცოდნა აქვს და შესაბამისად ხა როდესაც ადამიანს საკითხული აქვს, ეს ესეა, ეს ესეა და მას ეუბნები რომ ესე არ არის და მე გეუბნები, ეს უკვე არადამაჯერებელია და შესაბამისად როდესაც ერთზე ვსაუბრობთ მით უმეტეს უპირობო მორჩილება ისე და ისე აღარ არსებობს და რომც ასე ვთქვათ არსებობდეს ადამიანი უნდა იღებდეს პასუხებს. ერთ-ერთი ცნობილი ღვთისმეტყველის აზრი არის რომ თანამედროვე ძალიან კარგი ღვთისმეტყველი არის ესეთ კარგ რამის აზს ანვითარებს რომ წლების განმავლობაშიო განსაკუთრებით ნეოფიტობის პერიოდში ჩვენ რა კითხვების დაგვიგროვდა და მათზე პასუხი ვერ მივიღეთ, წლების შემდეგ ხდება ჩვენი ეკლესიიდან წასვლის მიზეზი. აი რომ ჩავხულეთ ეს თემები, აღარ განვიხილეთ, აღარ ვიფიქრეთ ამაზე, აი ხო ეს ესეა. აი წლები გადის, ეს შინაგანად მუშაობს, რაღაცა ვერ ერგება ჩვენს ინტელექტუალურ, სულიერ მორალურ ხარეს და უცებ მივდივართ ეკლესიიდან, მაგრამ ვერ წვდებით რატო. აი ის მუშაობს, ის პასუხგაუცემელი კითხვა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ მოძღვართან ძალიან მჭიდრო კავშირი ქონდეს. და მამა გიორგი, აი ძირითად თემას რო დაუბრუნდეთ თავისუფლებას. დღევანდელმა საზოგადოებამ, ყველამ ჩვენ, ნუ ცხადია თითქოსში როს არავის ვაპირებ მეტნეკლებოდ როგორ ავითარებაში, ძალიან ხშირად მოვირგეთ საჩვენოთ რაღაცეები და ჩვენ გვინდა ის მოწოდებები თუ ის სიკეთეები რაც სამყარო შემოქმედ მოგცა ღმერთის გარეშე. დღესაც ჩვენ ხშირად გვესმის თავისუფლება, პიროვნული ერი, საზოგადოების, ნუ ვის არ უნდა ცხადია, მაგრამ ეს ყველაფერი გვინდა ღმერთის გარეშე. თავისუფლება ღმერთის გარეშე. რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ისტორიულ თუ გადავხედავთ, როცა თავისუფლება გვინდა ან ნებისმიერ ამ გვინდა ღმერთის გარეშე, ვიღებთ უჩედეგს აუცილებლად და ეს რადიკალიზმი ფანტიზმში მიდის და უღმერთოთ ყველაფერი მაშინ აქ საშუალო არ არის. მაშინ უკვე შემაკის ხდება. ну ყველაზე კარგი ისტორია ამ შემთხვევაში, ყველაზე კარგი მაგალითი არის ისტორია, ისტორიული ანალიზი. ჩვენ ხ რამდენიც არ უნდა მოუყვეთ რაღაც ფილოსოფიური კუთხით მიუდგეთ, ისტორია არის ყველაზე კარგი მასწავლებელი. ავიღოთ ანტიკურობის პერიოდი, ავიღოთ დიდებაში მყოფი საბერძნეთი, რომის იმპერია, ავიღოთ ნებისმიერი ცივილიზაცია, რომელიც გაძლიერდა, თითქმის ყველა მათგანი დაიღუპა სწორედ არასწორად გააზრებული თავისუფლების გამო. თითქოს არ უქადდათ არანაირი დაღუპვა.
და სხვადასხვაურის სამწუხაროდ ძველი აღთქმის ასე ვთქვათ ეკლესიაც და ებრაელი ერიც სწორედ ამ რაღაც თავდაჯერებულობამ უფრო მიიყვანა სახელმწიფო ებრაობის დაკარგვამდეც, ხო? Ну, პირველში ჯვარცმამდე, შემდეგ დაკარგვამდე. მამაცხური ჯვარცმამდე დაკარგვამდე. Рато, იმიტომ რომ როცა ადამიანი თავის თავზე ცდილობს რომ მოირგოს რაღაც გარკვეული ჭეშმარიტება, შესაბამისად მათ შორის თავისუფლება, ის კარგავს ორიენტირებს და მახეში ებმება გარკვეული გაგებით. Და ну, შესაბამისად ისევ და ისევ უფლის გარეშე თავისუფლება, ეს არის მოჩვენების თავისუფლება. რამდენადაც ჩვენ არ უნდა გვიგონოს, რომ ესე არ არის. და ხშირად ჩვენაი ერთს ვიტყვი უბრალოდ რომ როდესაც თავისუფლებას ვახსენებ, ძალიან თავისუფალი არის ქრისტიანი. ქრისტიანს არანაირი შეზღუდვა არ აქვს საზოგადოებაში, სოციუმში, თავის ოჯახურ ცხოვრებაში არანაირი შეზღუდვა არ აქვს. ერთადერთი ქრისტიანი ბრჭყალებში იზღუდება, ისიც პირობითია ხე შეზღუდვა არავინ არ აგიგზავნოს შენ სოდვით ჩადენას. ისევ და ისევ მის აკეთილდღეოდ. იმიტომ რომ ზოგ ადამიანს აი ვინც ეკლესიურ ცხოვრებას არ იწყებს ან თავს ანებებს, ძირთადად აი ამ თავისუფლების გადამეტებული წარმოდგენის გამო, ვთქვათ თავისუფლების არ ქონის გადამეტებული წარმოდგენის გამო ემართება ეს. არანაირი ვთქვათ იქ კანონები იქნება, წესები იქნება ეკლესიაში და ეკლესიის მიღმა არ არის ისეთი რეალურ ცხოვრებაში. ხა მე არ ვიძახი ცალკე აღებულ ვთქვათ რაღაც მოძღვართან ურთიერთობებს, არ ზღუდავს ადამიანის თავისუფლებას. უფრო პირიქით მობილიზებას უკეთებს მისი ამ თავისუფლების რეალიზებას. თუ ადამიანმა თავისუფლების რეალიზება ვერ მოახდინა, ჩვენ ცხოვრებას, რა ვიცი, არ მგონია რომ აზრი ქონდეს, ხო? და ეს ზოგადად შვილის აღზრდა, როგორც ხორციელი, ასევე სულიერ შვილის აღზრდა არის საკმაოდ რთული გამონერეკდა, რომ მათ საკმაოდ ბევრი კითხვები აქვს დაგროვილი და წაღან თქვენაც ახსენეთ, მამ გიორგი, თუ ამ კითხვებზე მათ სწორი პასუხი არ მიიღეს, შესაბამისად შეიძლება არასწორი ნაბიჯები გადადგან და როდესაც ვუხსნით, ხშირად ყავს ხოლმე გადაცემაში ფსიქოლოგებიც და სწორედ ის მათთან საუბარშიც აღინიშნება ხოლმე, ისინიც აღნიშნავენ ამას, რომ აუცილებელი არის არ მხოლოდ აკრძალო, არამედ რატომ უკრძალა ვიმ კონკრეტულ რაღაცას, უნდა მოყვეს ამ ყველაფერს ახსნა. Და შესაბამისად უკვე მერე ისავლენს თავის თავისუფალ ნებას, რომელი გზით წავიდეს და როდესაც სწორი ინფორმაციას იღებს ადამიანი, თუ რატომ არის ეს კარგი, ან რატომ არის მისთვის საზიანო, შემდგომ უკვე მისთვის მარტივი არის ამ ყველაფრის გააზრება, როგორც საერო ცხოვრებაში, ასევე სულიერი კუთხით, შემდგომ უკვე როდესაც მოძღვრისგან და იგივე მშობლებისგან, რომლებიც უკვე ეკლესიაში სიურეთ ცხოვრობენ და სწორი წარმოდგენები აქვთ ხომ იგივე თავისუფლებაზე, შესაბამისად უკვე შვილებსაც და მომავალთაობას, ახალგაზრდობასაც უკვე სწორი მიმართულება ექნებათ და სწორი ვექტორი. აჰა. დიახ, ნამდვილად ესე არის და აქ უბრალოდ ერთი უნდა დავამატოთ, რომ იმისთვის რომ ჩვენ საკუთარ შვილებს აუხსნათ რა არის თავისუფლება, ჯერ ჩვენ თვითონვე უნდა გქონდეს ცხოვრებაში გატარებული, იმიტომ რომ ჩვენი შვილები რაღი აღზრდაზე მიდგა საქმე. არ გაითვალისწინებთ ჩვენ რჩევებს თუ ჩვენგან არ ექნებათ ნათელი მაგალითი ამ ყველაფრისა. თუ მაგალითად ჩვენ ვეუბნებით, რომ აი დაუშვათ, ხო, თავისუფლების ფარგლებში ოჯახურ სიტუაცია აღვოთ, აი თავი დაანებე ტელეფონს, თქვა თავად ადრე დაწიკი და ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, ადრეს გვისაუბრია, ხო, ჩვენ ეთერში ამაზე. ამას არანაირი ავტორიტეტი არ აქვს მის თვალში. მით უმეტეს აი ხო გეუბნებით, პირველ მეორე კლასში უკვე ბავშვი ხვდება ესეთ რამეებს. ჩვენ გონია რომ ბავშვი არ აკვირდება ესეთ რამეებს, მაგრამ სკოლებში ხვდება. შესაბამისად იმისთვის რომ შვილს ან სულიერ ხორციელს არ აქვს მნიშვნელობა დავანახოთ თავისუფლების არსი, მის ნაყოფებს ჩვენშიც უნდა ხედავდეს. ჩვენშიც და ზოგადად ქრისტიანებში. თუ ის ამ ნაყოფებს ვერ ხედავს, აი როდესაც მიდიხარ ადამიანი დაუშვათ, ხო რაღაცა შველა გჭირდება და არ არსებობს ადამიანი, ვინც ეს უკეთესი გახდა, დაუშვათ, ხო პირობიტად. შენ რაღაც ეჭვი გიჩდება. ხო და აი ამ ადამიანმა, ვისაც აინტერესებს რა არის თავისუფლება და ვისაც უნდა რომ აუშვათ გაიგოს, ხო? მაგრამ რაღაცა სადღაც მაინც უნდა იპოვოს ეს შედეგი. ეს შედეგი არის, მაგრამ ჩვენ უნდა დავანახოთ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, გვესაუბრებოდა და სამხედრო მოძღვარი საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი ბელი გიორგი ვერაცა. 9 საათია, ერთად აღვნიშნოთ უფისაიდებელი ლოცვა და დაგებინდებით გადაცემის ფასტორებთან ერთად. Go.
ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. Პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. Რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. Რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. Შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. Რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ზლო ჯასა შენსა. Რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. Რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხორო მე უსობითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეტირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Sada smita sa susa, za maradi, za ukuniti, ukuni sa mde, amin. Smita.
ერთსლოვნების დილაკლავ პირდაპირ ეთერშია დაგებრუნდით. სტუმართან ერთად შემოგვერდა ნუტრიციოლოგი ეკატერინე შავიშვილი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემებზე და ზოგადად საინტერესოა მოქმედებს თუ არა მზე აღნიშნულ დაავადებაზე და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. დილაპში დობის ეკატერინე, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ყოველთვის საინტერესოა თქვენი სტუმრობა და თქვენი რჩევების მიღება. ვინაიდან ვსაუბრობთ ფარისებრი ჯირკვლის შესახებ, თავისთავად პირველი კითხვა ასე უნდა დაისვას, თუ რა არის, რა ფუნქცია აქვს მას და რას წარმოადგენს ფარისებრი ჯირკვალი. მოგახსენებ, ფარისებრი ჯირკვალი არის ყველაზე ერთ-ერთი ენდოკრინული ჯირკვალი. იგი შედგება როგორც მარჯვენა წრისაგან, ასევე მარცხენა წრისაგან და თავისი ხიდაკისაგან. იგი არეგულირებს, ანუ ჟანგვა აღდგენით მიმდინარე პროცესებს ორგანიზმში, ასევე არეგულირებს ნივთიერებათა ცვლას. არსებობს ასეთი მდგომარეობა, ეუთიროიდული მდგომარეობა, როდესაც პაციენტი თავისუფლად გრძნობს თავს და არავითარი შეგრძნებები არ აქვს. არის კიდევ, როდესაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია აქვს დაქვეითებული, ანუ ჰიპოთიროზი ეწოდება. მაგალითად დამახასიათებელია თმის ცვენა, კანის სიმშრალე, სისუსტე, ვთქვათ, ემოციური ფონის ცვლილებები და არის პირიქით, როდესაც ჰიპერთიროზია, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია არის მომატებული, ანუ უფრო ენერგიულია, დამახასიათებელია ვთქვათ გულისფრიალი, ტრემორი, ანუ ეგ ეწოდებული კანკალი. უბრალოდ ენერგიული ხარ და გულისფრიალი არ გაქვს, ესე იგი არ გაქვს პრობლემა. და შესაძლებელია თქვა სუფებრივი ტემპერატურაც გქონდეთ, თქვა 37.2, 37.5, ანუ ასეთი დამახასიათებელი თვისებები შეიძლება. რა დაავადებები, აი ფარისებრი ჯირკვლის ვსაუბრობთ, განსაკუთრებით რა რთულ დაავადებებს შეიძლება ვაცნობოთ და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? გარკვეულწილად ჩამოთვალეთ თქვენ, მაგრამ უფრო დაუკონკრეტოთ, რომ რა შეიძლება იყოს ჩივილი იმისთვის, რომ ჩვენ მივაქციოთ ყურადღება, რომ შეიძლება უკვე რაღაც დაავადება შეგადაზრდილი. გეტყვით, ანუ საქართველოში ძალიან ხშირია ეგ ეწოდებული ჰიპოთიროზი, რაც პირველად ჰიპოთიროზი, რაც ეგან აღნიშნე. ანუ ეს ვითარდება თიროიდული ჰორმონების დეფიციტის შედეგად. ანუ ფარისებრი ჯირკვალი გამოიშვებს, ანუ იოდის შემცველ ჰორმონებს, ეს არის ტრიოთირონი და თიროქსინი. და დამახასიათებელი ასევე ესეთი თვისებები, აი მაგალითად არტერიოზების მომატება, პროთრომბინის მომატება, შეიძლება იყოს ნივთიერებათა ცვლა, შეიძლება იყოს ანუ ემოციური ლაბილობა, შეიძლება იყოს ყაბზობა, თქვათ მეტეორიზმი, ანუ შეკლობა შეიძლება ქონდეს. ასევე თმის ცვენა, კანის სიმშრალე, ფრთხილების ტრევადობა და გულ-სისხლძარღვთა სისტემის ხმ შეიძლება თქვათ ბრადიკარდია უფრო, როდესაც პულსი არის 60-ზე ქვევით. თმის ცვენა ახსენეთა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი დაინტერესება ამ საკითხით და ხო, საინტერესო არის, რატომ იწვევს თქვათ თმის ცვენას ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები? ანუ თმის ცვენა თუ შეიძლება უკავშირდებოდა ფარისებრი ჯირკვლის? კი, დიახ, ანუ ზაფხულში, ანუ ცხელამინდებში საერთოდ ფარისებრი ჯირკვალი ნაკლებ ჰორმონებს გამოიმუშავებს და ამიტომ არის დამახასიათებელი თმის ცვენა, ფრთხილების ტრევადობა და ამ შემთხვევაში კარგია თუ მივაქცევთ ყურადღებათ აი კალციუმის და დ-ვიტამინის შევსებას, აი ამ მომენტში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ის აფსოლუტური პერიოდი რომ ახსენეთ, ჩვენ დასაწყისში ვახსენეთ, შეიძლება თუ არა ვთქვა, ხო, ზესთან კონტაქტი ამ პერიოდში, იმით უმეტეს, როდესაც ცხელი ზაფხული გვეულდება წინ და საკმაოდ რთულია ხოლმე ახლა ჩვენს დღევანდელ თანამედროვე ცხოვრებაში მისგან თავი ავარდოთ, იმიტომ რომ ყველა მუშაობს, ყველა გასულია, ყველა მოძრაობს და ასე შემდგომ. ხო, აი რა უნდა გაითვალისწინოს და რატომ არის საფრთხის შემცველი, ასე ვთქვა, ზესთან კონტაქტი ამ დროს? როდესაც არის მაგალითად კვანძოვანში ყი, ანუ კვანძები არის ფარისებრი ჯირკვალში, არ არის რეკომენდებული ესეთი გაიდლაინით, იმიტომ რომ ანუ სადღაც დილით 15-20 წუთი არის საკმარისი, რომ გავიდეთ მზეზე და არ ამარტო ფარისებრი ჯირკვალში არსებული კვანძების, აი მკერდში არსებული კვანძების არ შეიძლება, არც საშვილოსნში და ასე შემდეგ, ანუ არ არის რეკომენდებული. ხო, და შეიძლება გადიდეს რაღაც პერიოდში და ამიტომ გადაკონტროლება არის საჭირო აუცილებლად. რამდენ ესეთ კითხოთ, რატომ ირღვევა საერთოდ ეს ფუნქცია ფარისებრი ჯირკვლის და რა შეცდომებს არის, შეიძლება ჩვენ შევწყოთ ბჭალებში ამ ფარისებრი ჯირკვლის დარღვევას, ანუ პროცედურა მოახდინოთ, რა შეცდომა შეიძლება დავუშვათ? მოგახსენებთ, ანუ ეს არის უპირველეს ყოვლისა გენეტიკური წინასწარ განწყობაც, აი გამოვყოფდი ესეთი ნოზოლოგი მდგომარეობა, ჰაშიმოტოს თიროიდიტი, ეს არის აუტოიმუნური ქრონიკული გენეზის ანთებითი დაავადება და ასევე გამოვყოფდი იმას ჰიპოთიროზი, რომელიც თიროიდული ჰორმონების დეფიციტის შედეგად ხდება და ასევე არის იოდ დეფიციტური მდგომარეობა შეიძლება იყოს, ანუ მიზეზი. ასევე ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტი, რომელიც შეიძლება იყოს თანდაყოლილი და შეძენილი, ანუ
ای خود کن ساوبرش میگه اما تبیا خسنت تا زوجیار سازگار بس خریدار نرسه سعی دامک ایده بله با داشیشی ترت قاری است پات فرم ده بیست میگه بستند اگر آشنا بیتیم تو رشته لب اگر اولی پیزیک اول تو لب بیت کامون توی اسکار داشی نگان تو لب بیش خودا اکنون گامون دیناره با شیز لب آروم دادت میگه با وقت کات دایک آبین کی دوست تاوس آمیز که دیزو که دت راو آرچه اوس میستم دیت پاتیانت ابز لارم خود پاتیانت ابز ویزات جرال که داوت بودی اوت کات رو میمرتوس کیمز اندوکرینولوگس رازم دعای تو لیست اینون راد اومالی ساوت لب لی پرپارات ابز میگه با رگوری است اوری داموک ایده بوله با پرپارات ابز میمرت دا زوگه دت هورمون ابز میگه با اختریش تو ارگار کو زیانس تو بیرکی تو ساسرگه بوا و پروبلم هورمونی ساسرولی آرمی واد هورمونی رو مسیح گونی رو تصدی آرود آردن چی رو بیاد آرگونی آرمی میگی آرود آرمو خشنده بگم بسی آنو کاتاستروپا هورمونی است میگم گهت باید آنو پاریس هم چیکش کن آب سر تخته با آنو هورمونی بیش آنو تیر استادی که بیاد تخته با اس هورمونی بی آرستو کپس نخشیت رو مودی باتین دبی روده سطح کوتاه نیست نباید هست هورمونی سو آنو استرس استرس بیان رو ای خب مامانی باتش تانش روی صد هدیه گذاریم که اونا رو باخته با در زمیره تیغ سیم توزس آنها یه تانش مات با دارن یک وقت چیله بی آن اکس مس دا اسهم اگر سه کنترل بیاید چه کنترل بیاید که کدیر خانه خنری خالم روی چهایی استم تو خورده رو توی کنی برو توی چه پرگاز مدیکامنت سن داشت خواص کنده پریبلم پاریس هست دا یکی مرد تو خورده میتونه مگر میشه ایندیویدوالوری البته وای توی کنی برو اگر سه کنترل بیاید رام دنیا تون خدیه پاسخی که سعی بیاد این استاره مگر سازیانو شاید لبایی کوش چون این مگونی لیه ولی توی چهایی میگه بولی مدیکامنت دیم چهورس کار میکنم داشت ایت اتانو سانم ام هورمونس می‌میرم تا اوت بود خت به تیره اتربولی هورمونیس کانس از روانو پункتی بوده است به نکام ساز رود آسیب واریس که دوانتیس خوبه بیش کانس از واده رات خونده اوت رابگری تیکله و رات سری تالیان اوت سری بله کی بود میگه دنیا ساز روی لزوما دخترم را گذشونیم کلتر هم اغلب دست هم دیتینو دکام کلی بچه بود رات خوب مگر نم مسخان ارگوین دخان از خیزگوشی نیا رودی شد لب داره راست شد لب شد لب وقتی تو قرار گرفت چون کاموی کلیت پاریس بچیر کوالی آنتو آر سیب چه ولی بری کامو کلی بیته داشت در اصل ویژه پس خیلی سر توی کنی بود سوگاتی آنالیزه بی پاریس بری چه میتونم تخلم از رکومندی ربولی تو آره اروده سرای گندیگویی زنی است که انتخابان و جهش سرولپس هم شوبلپس هم پایش بچی که سعی نمیس میری دعوت با آوت سرولیا پروفیلکتیکس میشید کاموی کلیت پایش بچی کن پیروشی سریس اوت رابگری تیکولی با تویش چیوله بیابسرد سران زن بتوان نشنه سعی چون نخواهد پایش بچی که مطلوب بس میسیتی دست آنو چنر تبی تو آق آن زوانی چنر تبی دسته شم دک شام دکم مدتی مقالت هورمونولی کلا ببی، سه تیروتروپولی هورمونی، رومیز کامسازولی پاریس بچیکویس هورمونه بیش از یاریست اوت خیدات اسامی، اسات پاریس بچیکویس هورمونه بیا، داشتم نکاریس که دو میره آنتی سوله بیش کن دونیس کامسازولو توی کنم با سه جیروان، آمیست که واقعه. در تو اتکا تاریس گنتیکوری گانت قبلا داد جرال میگویم مرتاوس اکیمیش تویس، دامگار اول گامو کلا بیست تویس، آریس تو اره رای منیش نبی رومیز میگوای نیش نب تای باشید تن میمارته باشید صرفت که تن راب اریودی دن و اون دامیو مرتاد سپتیالیست چهار تا تگیرد که تو کنترل پاریس بیکی. ای باشید بشه چه خب؟ رودی سریش هستم شمی پاریس بیکی کویس پریبلم. رودی سریش سیم اغلشیز دیز پروتکسیس شپر خب. رودی سریش باشید هم شمی صرفت که تن دلپ نشده در بیت چمر چه با سیم اغلشی تون تا آراوس که انتقاد زن سکات که بام شبل بیت آنو نرمال سیم اغلش بیرون که ای بات نرمال ریاکس. آوت سی باتونا یکس میمارتی تنتون تا ایست سونای گوس ترولی آن موزر دوبی ساسکشی سانم شهودلیا آن سیمارشی دیس پروتکس سانم شهولیا باوس آن مگه درست نبوده است. دایز دست رول بسیار چه خبرت رانیش نبی کاموی گوته باست. دست رول بشه آفنش نت اگر تو کات وقت سی سوسته داخل با آرتم توش مومت با تو کات میش سوینا چهل بیست رو بادا با کانی سیم شرله خابز با آن تو کات متئوریزمی آنوی که به شکل رو با تو شل با میشل با کندس اموزیول پنیس شرل با بی آن تو کات هیپرتون داده با بی کولی سرت از گاولی نشل با یوس اسب ریپرودکسیو سیستمیس داده با بی چل وسط بیوریس خواهد دانه چنیم. حالا وقتی تو دبیزه سرولی هایی ساور سالب تو بونه بریو کامو دیناری سرتوله بیدنن این دو دلار مگر ما از رامی تو دبیر سر بس کنالو بیش. کنالو بیش متو دبی او پروی سال سا پیرو الی ارتدی سایس اوت رابگیت کامو کلیبا نویخوسکوپی اوری کامو کلیبا دام آقای آقای میشم رادیولوژیس کالیفیکاتی سخت نه دیدنی میشم ولی رگورت آموزش میس اخلاقی ارسولت. اسه هورمونولی کامو کلیبا نو پункتیور تست بیا اوت سیبات هستاری ستیروتروپولیم
Hormone, რომელიც მარეგულირებელია ფაისები ჯირკვლის, ასევე არის FT4, FT3-ის ფაისები ჯირკვლის ჰორმონები და ასევე ანტისხეულების განსაზღვრა არის ძალიან დიდი, ანუ აუცილებელი არის. Და ის ზოგადად რა გართულებები შეიძლება მოყვეს ამზეცვისა, უბრალოდ ეკატერინე ერთი არო ვთქვათ, აღმოაჩინეთ, დაიწყეთ მკურნალობა, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ვთქვათ, არ აღმოჩნდა დამჯერი პაციენტი, რა სირთულეებთან შეიძლება ქონდეს საკუთარი ასეთ შემთხვევაში. ერთ-ერთი იშვიათი, აი ხანდაზმულობის ასაკში შეიძლება იყოს, ეს არის მიქსედემული კომას ეძახიან, ანუ ჰიპოთიროიდული კომა. მის პროვოცირებას იწვევს თქვათ ინტერკურენტული, ანუ ინფექციური დაავადებები, სტრესები, გადანი ტრავმები, მწვავე და ქრონიკული ინფექციური დაავადებები შეიძლება იყოს, ასევე ცენტრალური ნერვული სისტემის დამთქმელი პრეპარატების მიღება შეიძლება იყოს. ასევე რა თქვა ჰიპერტონული დაავადებები შეიძლება იყოს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის გავლენას ნივთიერებათა ცვლაზე, რის შედეგადაც აი ორგანიზმში ხდება სითხის შეკავება, შემდეგ შეშუპება და მერე წონის მატება ხდება უეცარი ანუ ადამიანის. რა არის ხოლმე მიზეზი, როცა ფარისებრი ჯირკვალი თავის ფუნქციებს არ ასრულებს, ან არასწორად აქტივობს? ხა, რადგან ფარისებრი ჯირკვალი რომ გავიბადოთ, გვაქვს ესე იგი საჭიროა. ნებისმიერი რამ ვიცით, რომ ორგანიზმში საჭიროა, ტყუილა არ გექნებოდა, ღმერთი არ გამოიგონებდა ტყუილა ჩვენ ორგანიზმში, ნებისმიერ ესე იგი ორგანოს, მაგრამ ხდება მე სხვადასხვა ამ შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვალი საუბრობთ ამის გართულებაზე, რაც შეიძლება მე საზიანო აღმოჩნდა. აი რა არის გამოწვევი მიზეზი, როცა ვერ ასრულებს თავის ფუნქციებს? ესეთი ანუ აი კიდევ გამოჩაწაღან, ანუ ერთ-ერთი კვლევა არის კიდევ პალპაცია ეწოდება, ანუ ხელით არის გასინჯვა ხდება და ასევე შეიძლება ვიზუალურადაც შესამჩნევი იყოს და თუ თქვათ ხელით გასინჯვას კვანც წარმოვაჩენთ, ანუ შეიძლება თქვათ ესეთი სიმპტომები ქონდეს, აი ყელის არეში თქვათ მოხრჯობის შეგრძნება, ანუ ბურთის ხო, ანუ კისის ასიმეტრიად შეიძლება იყოს დამახასიათებელი, ანუ თქვათ ბურთის შეგრძნება შეიძლება იყოს ყელის არეში და ანუ ამ შემთხვევაში თქვათ შეიძლება ჰიპერტონული დაავადებებიც ჰქონდეს და შემდეგ ხდება ამ ყოველთვის გადამოწევა, ანუ თქვენ გადავიმოწოთ კვლევებით. ჰიპერტონი გადამოწევით რა მე კითხოთ, აი თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ ეს თვით, რომ ბევრ დაავადებაზე თუ ყველაში არა გენეტიკური როლი ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ჩვენ ვიცით რომ გენეტიკაში არის, უნდა შევამოწმოთ, იმიტომ რომ ეს საფრთხის ქვეშ ვართ, მაგრამ თუ გენეტიკაში არ გვაქვს იმ პრობლემა ფარისებრი ჯირკვლის, შეიძლება რომ ჩვენ რაღაცა პროვოცირება მოვახდინოთ და გავაღიზიანოთ და შეიძლება საზიანო აღმოჩნდეს ეს. და რა შეიძლება იყოს ეს, რითაც ჩვენ შეიძლება ჩვენივე თავს ზიანი მივაყენოთ? კი, აი პროვოცირებას რაც ახდენს, ეს არის თქვა გადატანი მწვავე თუ ქრონიკული ინფექციური დაავადებები, თქვათ გადატანი რაღაც ტრავმები, ცენტრალური ნერვული სისტემის დამთქმელი პრეპარატები, ანუ ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს. ანუ თქვათ ის ჩივილები რაც ზემოთ აღნიშნე და ან თუ თქვათ რამე ჩივილი აქენა გვაწუხებს, შეგვიძლია მიმართოთ ექიმენდოკინოლოგს, მაგრამ ინდივიდუალურად ხდება საკითხის გადაწყვეტა. ხო. გარდა იმისა, რომ შეიძლება გამოწვევი მიზეზები ხა თქვენ რაც დაასახელეთ ამ ყოველფერს განშეძლების და გვერდით თავი შეიძლება აღარიდოთ, ხომ? მნიშვნელოვანია თუ არა ასეთ დროს კვებას, რომ როგორმე ხელი შეუწყოთ ჩვენს ჯანმრთელობას, ასე ვთქვათ, რომ დიდხანს გვემსახუროს ჩვენი ორგანიზმი ჯანმრთელად და ამ შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვალი რომ არ გავაღიზიანოთ და გართულებები არ გამოიწვიოს და არ დაავადდეს. რა თქმა უნდა, ჯანსაღი კვება არის უპირველეს ყოვლისა, თუმცა ფარისებრი ჯირკვლის დაავადებების დროს ამას ახლა გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, ეს უფრო დიაბეტის მიმართულებით არის. დიახ, ხა კვებაზე, ანუ დიეტაზე ხო, როგორც მეკითხებით. ხო, ანუ არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, თუმცა მთავარია ჯანსაღად ვიკვებოთ და ფიზიკური დატვირთვა. ზოგადადაც კარგია. კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად. არც ეგ გვაწვენს ფარისებრი ჯირკვლის და ბოლოსკენ მინდა კითხოთ, აი დავიშოთ რაღაც აღმოვაჩინოთ, დარგოებია, რაღაც ფუნქციები შეცვლილია, თუ რაღაც არ გვაქვს უკვე სულ შედეგთან საქმე, შეიძლება თუ რა მართლა შეიძლება თუ რა მკურნალობა და არის თუ რა ეს განსაკუთრებით საშიში, იმიტომ რომ ცოტა ადამიანებს არ უყვათ, როცა იგემი რაღაც აწუხებს, წუთში ეწყებოთ რაღაც ფატალურზე ფიქრი და დავიღუპე. ანუ თუ კიდე ერთხელ ვიძახი, არ არის უკვე იმ დონეზე რომ ამოსაჭრელია და განგართულებულია, შეიძლება თუ რა მკურნალობა მართლა და ჩვენ თუ ხელ შეუწყოთ, შეიძლება თუ რა ნორმალურად ვიცხოვროთ. რა თქმა უნდა, შეიძლება, იმიტომ რომ ფარისებრი ჯირკვლის დაავადების ნაწილთა მიზეზის მოდიფიცირება შესაძლებელია, ანუ ჩვენ შეგვიძლია მისი მართვა, თავარია დიფერენცირება გავაკეთოთ ამ დაავადებების გამოწვევის. და ჩვეულებრივად, ანუ ჰორმონული თერაპია, ჩანაცვლები თერაპია იქნება თუ თიროსტატიკები, ჩვეულებრივად შეგვიძლია მართოთ და გავაგრძელებთ ცხოვრებას ჩვეულებრივად ბედნიერად. მოკლედ არ არის საგანგაშო თუ მაგრამ შეგვიძლია ვიმკურნალოთ, უფრო მიუხედავად ვიდეთ ექიმთან. აუცილებლად კონსულტაცია. დიდი მადლობა.
Nutriciologi, Ekaterina Shaushvili, gaxta chven studiis stumari da Parisebri Jirkulis problemebze vsaubrobt. Da gadavidit chven siuzhetze Sapatrekos akhaldazdulma mudreoba Davitianma tsilis shemajemebeli ghonisdzirba gamarta sazaimos agamos samebis tadris ezomu masmenzlob nakhot siuzheti da upro svat chevitqot aim ghonisdzirbi shesakh. Საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის არსებობის ისტორიაში ეს დღეც კიდევ ერთ ლამაზ მოგონებად ჩაიწერა. ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის ეზოში შეკრებილი ახალგაზრდები ახალი გამოცდილებით, უფრო მეტი ცოდნითა და არაერთი მნიშვნელოვანი პროექტით მოწვეული სტუმრების წინაშე წარსკნენ. მასშტაბური პროექტის წიგნიერი ლიდერი 2024-ის დასკვნით საღამოს სასულიერო პირები, კონკურსების ჟიურის წევრები, დავითიანის წარმომადგენლები, სკოლების დირექტორები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. საღამო ინტელექტუალური კონკურსის საფინალო შეხვედრითა და სასკოლო კლუბების მიერ განხორციელებული აქტივობების ფოტო გამოფენით გაიხსნა. ამაღელვებელია აქ დგომა და ასე მიმართვა როგორც მოწვეული სტუმრების მიმართ, ასევე იმ ძალიან მაგარი ახალგაზრდების მიმართ, რომლებმაც ერთი წელი გაატარეს, სასწავლო წელზეა საუბარი, ჩვენთან ერთად, დავითიანთან ერთად. პროექტის დასასრული, რომელიც უკვე ახალი თავგადასავლების დასაწყისიცაა, ემოციურია როგორც სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელის, ასევე მონაწილე ახალგაზრდებისთვის. მათ ერთობლივად მთელი წლის განმავლობაში სკოლებში შექმნეს და ჩამოაყალიბეს ლიდერთა კლუბები, მონაწილეობდნენ სამოქალაქო აქტივობებში და ცდილობდნენ საზოგადოებისთვის სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხის მოგვარებაზე ერთად ეზრუნათ. მე მახსოვს ერთი სასულიერო პირის ნათქვამი, აი ესეთი კონკურსის შემდეგ: ამ გზაზე დამარცხებული არ არსებობსო, იმიტომ რომ თქვენ გაიარეთ ის გზა, რომელმაც ძალიან ბევრი მოგცათ და ეს გზა თქვენთვის იყო სავსე სიხარულით, ემოციებით. დასკვნით ეტაპზე ორგანიზატორებმა სხვადასხვა პროექტსა და ნომინაციაში გამარჯვებული, როგორც მოსწავლეები, ასევე დირექტორები გამოავლინეს. ახალგაზრდებმა კი მოწვეული სტუმრებისთვის განხორციელებული აქტივობების წარდგინება მოაწყვეს. საღამოზე გამოვლინდა ინტელექტუალური ფინალის გამარჯვებული გუნდი, რომლებსაც ორგანიზატორებისგან ისტორიულ ტაო-კლარჯეთში მოგზაურობისთვის საგზური გადაეცათ. გუნდების დაჯამების შედეგად გამარჯვებული გახდა 124 სკოლა! შეგიძლიათ მიიღოთ, ჩაიბაროთ თქვენი უთუნელი საგზური. საზემო დასრულდა დავითიანის პროექტი „წიგნიერი ლიდერი 2024. მინდა მიულოცო გამარჯვებულებს, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში აქტიურად იყვნენ ჩართული სამოქალაქო საკლუბო ცხოვრებაში დავითიანთან ერთად. მათ მოახერხეს და შექმნეს უმნიშვნელოვანეს და უპრეცედენტო მათი ასაკისთვის დამახასიათებელი, ესე ვთქვათ, ღონისძიებები სკოლაში, ჩამოაყალიბეს ლიდერთა კლუბები და მთელი წლის განმავლობაში წვლილი შეიტანეს სამოქალაქო აქტივობებით სხვადასხვა საზოგადოებრივი პრობლემების გადაჭრაში. ასევე მინდა მიულოცო მათ, რომელთაც მთელი ერთი წლის განმავლობაში ისწავლეს ჩვენთან რელიგიების ისტორია და თავდაუზოგავი შრომით დაამტკიცეს მათი განათლება, მათი უნარები გამოავლინეს ღირსეულად და მოიპოვეს ტაო-კლარჯეთში საგზური. ნამდვილად დასაფასებელი არის ახალგაზრდების დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ, რომელიც ამ ერთი წლის განმავლობაში დავითიანთან ერთად ესეთ თბილად და სიყვარულით გამოხატეს და ამ ყველაფრის მადლობა მინდა გადავხაზო ჩვენს უწმინდეს, იმიტომ რომ მისი ლოცვა-კურთხევით დავიწყეთ ეს ყველაფერი და წინდაწლამდე იძენს მასშტაბს. გილოცავთ პირველ რიგში დავითიანში სასწავლო წლის პროექტის წარმატებით დასრულებას და იმედი მაქვს, რომ თქვენი კარიერა და მომავალი იქნება ძალიან მაგარი და ძალიან საინტერესო. თბილისის მედია და დავითიანი მრავალი წელია თანამშრომლობთ, ერთობლივად ვაკეთებთ ბევრ საინტერესო პროექტს თქვენი ინტერესების გათვალისწინებით და მომავალშიც თქვენი ინტერესების, მოთხოვნილებების და სურვილების გათვალისწინებით ბევრ საინტერესო პროექტს იმედი მაქვს, რომ შემოგთავაზებთ. ეს ერთი წელი იყო სავსე იმ სიხარულით, ემოციებით, სიახლეებით, რომელიც ასე გვავსებდა. ესენი ცხოვრების სხვა ეტაპზე გადადიან, მე-11 კლასში, მე-12 კლასში და შესაბამისად ისინი ჩვენი პროექტისთვის სამწუხაროდ ვეღარ იძლიან, მაგრამ ჩვენგან მიდიან ძალიან დიდი ემოციები, ძალიან ბევრ
ბევრი გამოცდილება დაგროვებულები და ეს გვიუსებს იმ სიხარულს, რომელიც რაღაცნაირად ტკივილთანაც არის, იმიტომ რომ ყოველთვის რთულია, ბოლოს არის ყველა სკოლისთვის რთულია, რადგანაც უშვებს იმ თაობას, რომელიც მისთვის ზვირფასია. თვითონ დავითიანელობა ძალიან, თვითონ ძალიან დიდი პატივი არის ეს ყველასთვის დარწმუნებული ვარ და თან ამას გარდა ძალიან სასიამოვნო პროცესი არის ამ ყველაფრის წევრი როცა ხარ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს გუნდს, ვისი დამსახურებითაც მოიპოვეთ ჩვენ გამარჯვება, ჩვენს დავითიანში, ჩვენს მასწავლებლებს, ვინ ესენი იყვნენ ის ადამიანები, ვინც ეს წელი დაუვიწყარი გახადა მართლა და ზოგადად თვითონ პროექტ დავითიანს, რომ ეს შანსი მოგცა და ამდენი გამოცდილება, მეგობრები და ბევრი წინსვლა შეგვიძლია. საღამოზე შეკრებილებს სიტყვით მიმართეს სასულიერო პირებმა. მათ დავითიანის როლზე არაფორმალურ განათლებასა და ეკლესიის წიაღში გაერთიანებული ახალგაზრდების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ჩვენ როგორც რესურსი არაფერი გაგვაჩნია დროის გარდა და დრო მით უფრო ძვირი ხდება და მით უფრო ძვირფასი ხდება, რაც ნაკლები რჩება ჩვენ ცხოვრებაში. და როდესაც ჩვენ დროს უთმობთ ერთმანეთს, ეს აძლიერებს ჩვენს სულს, ეს აძლიერებს ჩვენს მომავალს და ეს გვაძლიერებს თითოეულ ჩვენგანს. იმიტომ რომ დრო არის ის რესურსი, რომელიც მრავლდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა ჩვენ მას ჯანსაღად და სასარგებლოდ ვიყენებთ. როის არა ჯანსაღი გამოყენება ამცირებს ჩვენი ცხოვრების დროს. მაგრამ მე წამს და მე მჯერა რომ საქართველოს დიდი მომავალი აქვს და ჩვენს ეკლესიას დიდი მომავალი აქვს. რადგან დღეს მე ვიხილე ახალგაზრდებისა და უფროსი თაობის მიერ ცხოვრების დროის სწორი ინვესტირება და სწორი დახარჯვა. დღევანდელი ჩვენი ცხოვრება ზოგადად მიილტვის ყოველთვის წარმატებისკენ. ყველა ახალგაზრდა მოტივირებულია, რომ ცხოვრებაში რაღაც წარმატებას მიაღწიოს და დღევანდელი დღე არის ამის მაგალითი, რომ ის ბავშვები, რომლებიც დღეს აქ მონაწილეობდნენ, რომლებმაც ძალიან დიდი განათლება შეიძინეს დავითიანში, ჩამოაყალიბეს კლუბები, მიიღეს განათლება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მაცხოვრებაში და დღევანდელი ტესტირებაც იყო მაგალითი იმისა, რამდენად მრავალფეროვანია მათი განათლება. ეკლესიისთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა ყოველთვის აქვს ახალგაზრდებთან ურთიერთობას და მათთვის გზავნილების, როგორც სწორ გადაცემას, ასევე მათ მოსმენას. და მის პროექტები, რომლებიც არაფორმალური განათლების კუთხით შესრულდა და განხორციელდა, ემსახურებოდა ეკლესიის და ახალგაზრდობის უფრო მეტად დაახლოებას. სასულიერო პირები, რომლებიც დღეს ასევე ესწრებიან ამ ღონისძიებას და კიდევ არაერთი მათგანი, ვინც უკვე ამ ეტაპზე აქ არის, ასევე აქტიურად იღებდა ამაში მონაწილეობას და მთავარი მიზანი იყო ის, რომ ახალგაზრდებს დაენახათ, რომ სასულიერო პირის მოვალეობა, ფუნქცია, ზოგადად განათლებაში ჩართულობა, ეს არის ყოველდღიურობა და სასულიერო პირის ფუნქციები და ზოგადად ეკლესიის ფუნქციები არ ამოიწურება სატაძრო სახურებაში. იმის და მიუხედავად, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საღამო ტრადიციულად ტორტის გაჭრის საზეიმო ღონისძიებით დაიხურა. საზეიმო დასასრულთან ერთად დავითიანში ახალი პროექტების მზადებისთვის დროის ათვლაც დაიწყო. საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა, რომელმაც წლების განმავლობაში უამრავი ახალგაზრდა გაერთიანა, 2007 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დაფუძნდა. და ამ სასიამოვნო სიუჟეტის და ამ შემდგომ ჩვენ ისევ ვაგრძელებთ მოზარდებზე, ახალგაზრდებზე, ბავშვებზე საუბარს. ერთი დღე მუზეუმში, ასე ქვია პროექტს, რომელიც წელს უკვე მეორედ განხორციელდა თანამედროვე ხელოვნების მუზეუმს ბავშვების თანობდნენ და მათ გიდობოს უწევდათ მღვდელი აკობ მუჯირი. ბავშვებმა საკმაოდ საინტერესოდ გაატარეს დრო. პროექტის საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მხარდაჭერით ხორციელდება და თემაზე უფლოსვლად მათი გიდი საიმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ადგილსახური მღვდელი აკობ მუჯირი. ხო, мама იყო დილამშვიდობისა მადლობა სტორებისათვის. დილამშვიდობისა, გიდობას უფრო ხელოვნება ცოდნე უწევდა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი თანხლებით ხდებოდა ვიზიტი მუზეუმში. კი ბატონო, ზოგადად გვინდა ჩვენ თქვით, რომ აი მეორედ გამართა უკვე ეს პროექტი, ამ პროექტის მნიშვნელობა შინაარსს დაtwirtვაზე გვინდა მოგვიყვეთ და ჩვენ თქვით, რომ საინტერესოდ ჩაიარა თქო, მაგრამ თქვენ უნდა შეულოთ მომცრე იყავით, რაღაც წარმოდგენელიც იყავით. ხელოვნებასთან ერთად ბუნებრივი ხელმძღვანელობით ამ ჯგუფს და როგორი იყო შტაბის ტილები მათთვის და ისი მომცემია მსგავსი პროექტი.
პირველი არის მნიშვნელოვანი ის, რომ ქართული ფონდი ინახება მუზეუმში, ჩვენი ქართველი მხატვრების და არა მარტო მხატვრების მოქანდაკეების ნამუშევრები არის ქართული ფონდია დაცული და ეცნობიან ამ კულტურულ მემკვიდრეობას. გარდა ამისა, კეთდება აქცენტი ხელოვნებაცოდნების მხრიდან, ვინ როგორ პერიოდში მოღვაწეობდა და უმეტესწილად ეს იყო საბჭოთა პერიოდი და პოსტსაბჭოთა პერიოდი. საუბარი არის ეგრეთ წოდებული მხატვრის სახლზე გეოგრაფიულად. მიუხედავად იმისა, რომ მარი ქაშვეთის გვერდით ზოგმა ადგილიც კი არიცოდა და რომელ მუზეუმზე იყო საუბარი, ესეც არიცოდა. ამის შემდეგ ჩვენ პირველი ვიზიტი გქონდა შარშან ბავშვებთან ერთად, 50 ბავშვი შევიდა შარშან, თითო ჯგუფში იყო 10 ბავშვი, სულ 5 ვიზიტი იყო. და მაღალი ინტერესიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაგრძელოთ პროექტი უშუალოდ ამ მუზეუმში, რადგან ყველამ ვერ შეძლო შარშან რომ ვიზიტორი ყოფილიყო. წელს დავამატეთ უფრო გაფართოებული ჯგუფი, 80 ბავშვი იყო მითითებული პროექტში და არა მარტო ბავშვები, არამედ მშობლებიც ჩაერთო, იმიტომ რომ ხდებოდა ისე, რომ 1 საათიანია დაახლოებით ჩვენი ასე ვთქვათ ვიზიტი მუზეუმში, დაახლოებით 40 წუთი არის ქართული ფონდის დათვალიერება ასაკობრივი ჯგუფის გათვალისწინებით. აქ იწყება 6-დან 12 წლამდე, 12-დან 18-ამდე და უფრო დიდებიც, თუ კი ამისი სურვილი აქვთ. გაგვიხარდა ის, რომ თინეიჯერები ჩაერთო ამ ასე ვთქვათ პროექტში და იყო წინა წელს ესეთი დამოკიდებულება, რომ პატარების ჯგუფში არ გვინდა, მაგრამ ამ წელს უკვე პატარები და დიდები გაერთიანდა და არა მარტო ასაკობრივი ერთობა იყო, არამედ მშობლებიც შემოვიდნენ, როგორც უკვე ვთქვით. ამ თეოლოგიური კურსის შემდეგ, ანუ ვიზიტის ბოლოს, ჩამოდიან პირველ სართულზე მუზეუმის შენობაში, ისევ მომასპინძლდებით კაფეში და აი ამ მთელი პერიოდის მანძილზე მშობლებს უწევდათ გარეთ ლოდინი. ამიტომ მართალია პროექტში, წლევანდელ პროექტში და არჩარშან ეს არ იყო გათვალისწინებული, მაგრამ ჩვენ მივიღეთ ინდივიდუალური გადაწყვეტილება და მშობლებიც შევიყვანეთ მუზეუმში, რაც უფრო მეტი ემოციური კავშირის საშუალებას აძლევდა მშობლებსა და შვილებს და უფრო მეტი წესრიგიც იყო, იმიტომ რომ წელს ძალიან დიდი რაოდენობა იყო მეორე ჯგუფში და არა მარტო ხელოვნებაცოდნე და დაუშვათ რამოდენიმე ადამიანი, არამედ ბევრი ადამიანი იყო ჩართული იმაში, რომ მათი კონცენტრირება და ყურადღება ყოფილიყო შესაბამისი სივრცესთან მიმართებაში. მამაიაკო, მჭიდრო ურთიერთობა გაქვთ და კავშირი მხატვრობასთან, თქვენ თავადაც ხატვრები ძანდებით მხატვარ და კითხვა ასეთია ჩემი მხრიდან დასმული, რომ რამდენად დიდი როლი აქვს და რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ადამიანის ჩამოყალიბებაში, მის სულიერ ფორმირებაში მხატვრობას? უდიდესი როლი აქვს, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ეკლესიაში მიდის, ამის შემდეგ უკვე სწორად იწყება მისი განვითარება, მაგრამ ეკლესიამდე პირადად მე დამეხმარა აი ეს მხარე. ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ასევე სპორტით გადარჩა, იმ დაუშვათ არასწორი ცხოვრების წესა არის და თავი და ჯანსაღი ცხოვრების გზაზე იდგა იმის გამო, რომ სპორტსმენი იყო. ამიტომ ის კულტურული ინტერესი თუ სპორტული თუ ნებისმიერი ინტელექტუალური ინტერესი ადამიანის შემოქმედებითი ზოგადად ადამიანს ავითარებს, არაძლევს ზედმეტ დროს საიმისოთ, რომ რაიმე გააფუჭოს და პირველ რიგში საკუთარი თავი დააზიანოს ამით და ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, ეს პროექტი ემსახურება იმასაც, რომ სატაძრო სივრცის გარეთ მომლოცველობითი და ასე ვთქვათ მიგრირების გარეშე სხვა სივრცეში იყოს საეკლესიო ასე ვთქვათ ჯგუფი და აი ეს ინტერესი და ეს განვითარება მხოლოდ და მხოლოდ სულიერს არ უკავშირდებოდეს, თუმცა ვერ გამომიჯნავდი მე ასე ვთქვათ მკვეთრად სულიერსა და კულტურულს, იმიტომ რომ ეს ერთმანეთთან ძალიან დიდ კავშირშია და ამის გარეშე შეუძლებელია მხოლოდ და მხოლოდ სულიერება ქონდეს და კულტურაზე უარი თქვას ადამიანმა. ამიტომ ეს ეხმარება ადამიანს და აახლოვებს, აფიქრებს და ყველაზე მეტად ილექება დადებითად ბავშვებში ეს, იმიტომ რომ ხელოვნებაცოდნეები ძალიან დიდ როლს ასრულებდნენ აი ამ ექსკურსიის დროს
და ძალიან კარგ აქცენტებს აკეთებდნენ მათთან და იყო შემთხვევა, როდესაც ჩარშანდელი ჯგუფი აღმოჩნდა წელსაც და ძალიან ბევრი რამ ჩარშანდელი, ასე ვთქვათ, ექსპოზიციების ხილვის კვალობაზე წელს ახსოვდა და იმ გამოცდილებით უკვე სხვაგვარად მეორეჯერ ნახვა აღარ გამოვიდა. ეს იყო სხვანაირად გააზრება, ისე როგორც თავშოთ მეორეჯერ წაკითხული წიგნი. ამიტომ საინტერესო იყო ამ ხრივადაც. ერთი არის რომ ხელოვნებათ მცოდნეები სტორ აქცენტებს სვამენ და ყურადღებას უმახვილებენ მნიშვნელოვან საკითხებზე, მამა იაკობ. მეორე არის თავად ბავშვების აღქმა და დაინტერესება. აი მათი მხრიდან როგორი იყო უკავშირი, რაზე ამახვილებდნენ ყურადღებას და როგორი სურვილები ჰქონდათ მათ, რომ თქვა საომალოდ გაიგრძელებინათ თუნდაც იგივე თქვა ამ კუთხით მათ თავისი კარიერა, ასე ვთქვა, დაეკავშირებინათ თუ აი რა ინტერესი გამოამჟღავნეს ყველაზე მეტად? ხო, არიან დამწყები მხატვრები და ხელოვანები. არიან უფრო მეტად თინეიჯერები, უკვე პირველი კურსის სტუდენტები იყვნენ და მნიშვნელოვანია ის, რომ მუზეუმში ბავშვებმა აღმოაჩინეს, რომ მხატვრობა მხოლოდ თამაში და გართობა არ არის. შეიძლება მე ამას მიუძღვნა მთელი ცხოვრება და შექმნა სერიოზული შემოქმედება. გარდა ამისა, როდესაც ვახსენეთ, რომ ვერ მიჯნა კულტურას და სულიერებას კვეთრად, ამაში ვიგულისხმე ის, რომ ირაკლი ფარჯიანის ჯვარცმა იყო ახლა კადრით გამახსენდა და ძალიან ბევრი ქართველი შემოქმედის, ასე ვთქვათ, ხელოვნება უკავშირდება სულიერებას. და როდესაც ამ თემატიკას, რელიგიურ, ბიბლიურ თემატიკას ეხება მხატვარი და უფრო კარგად ამას გადმოსცემს კიდევ და განავრცობს ხელოვნებას ცოდნე, ადამიანი, ამ შემთხვევაში ბავშვი, კულტურას და სულიერებას ერთმანეთთან აკავშირებს, რომ შეიძლება ჩემი რელიგიური ინტერესი, გრძნობა და ცოდნა გამოვლინდეს ხელოვნებაშიც და ეს იყო საინტერესო სხვისთვის, იმდენად საინტერესო, რომ მე შემდეგ გახდეს სამუზეუმო ექსპონატი. ამიტომ ამის დანახვა და გააზრება ბავშვებში იყო ძალიან საინტერესო და მე ამას ვხედავდი, რომ ბავშვები ამას იაზრებდნენ მათი კითხვებიდან გამომდინარე. ხელოვნება ცოდნესთან იყო ასევე კითხვა-პასუხის რეჟიმი და იმის გააზრება, თუ რამდენად გაითავისა ეს პროგრამა ბავშვმა. ბოლოს ეს ამაზეც იყო საუბარი და ყველა იყო ჩართული და იყო ძალიან სასიხარულო, რომ ამით დაინტერესდნენ. თქვენ ძანით, რომ ძირითადი გიდი იყო ხელოვნებაცოდნეობა და ასევე აღნიშნეთ საუბარი, თუ იყო თქვენგანაც, აი დავუშვათ, თუ ითვალეს პროექტი, რომ თქვენთან საუბარს როგორც მოძღვარს, აი სულიერების კუთხით და ერთობლივ თუ იყო? როდესაც ჩვენ ვიღებთ ბილეთს მთელი დღის მანძილზე, ანუ კაფეში ვიზიტის შემდეგაც შეგვიძლია შებრუნება. ამიტომ როდესაც დავუშვათ სხვა სივრცეში ჩამოგრჩებოდა ვინმე და ერთ სივრცეში არ იყო და უშუალოდ კონცენტრირებული, ყველა ამ პერიოდში ბუნებრივია იყო კითხვები და მეც ვიყავი ჩართული ამასთან დაკავშირებით და იქამდეც იყო მომზადება მუზეუმში შესვლამდე, იყო მზაობა იმისა, რომ ნახავდით ამას, ნახავდით და უშუალოდ ნათელა იანქოშვილს, ნახავდით ირაკლი ფარჯიანს და სხვას და აი როდესაც წინა მოსამზადებელი პერიოდით თან ერთვოდა ამას და მერე ნახეს კიდევაც, ეს იყო აბსოლუტურად სხვა და უფრო შედეგიანი. უფრო შინაარსიანად მიდიან უკვე და გააზრებულად ამ საკითხს. მამა იაკობ, რამდენად მნიშვნელოვანი არის მოძღვრისა და ახალგაზრდების ურთიერთობა ასეთ არაფორმალურ გარემოში, ასე ვთქვათ, და რა გავლენას ახდენს? აი სწორედ ეს აღნიშნეთ, რომ სხვა სივრცეში, კულტურულ სივრცეში, დედაქალაქში გადაადგილება ერთად იმაზე ზრუნვა, რომ ნუ ჩვენ ქართველებს პუნქტუალობის პრობლემა გვაქვს და ნახევარ საათზე მეტი დაველოდეთ ადამიანებს იმის გამო, რომ ყველა როცა გიდიო რამას ვერ ბედავენ ხოლმე, მამა იაკობ. ხო, იმის გამო, რომ ყველა ერთად შესულიყავით. აი ეს არის მნიშვნელოვანი და ამის გათვალისწინება, რომ ჩვენ ერთი ოჯახი ვართ და ზოგმა თქვა, რომ მოვიდოდა და ვერ მოვიდა, ზოგმა თქვა, რომ ვერ მოვიდოდა და მოვიდა და მაინც საერთო ჯამში იყო ძალიან კარგი. და მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა მაყოფილი წავიდა. ეს არის ყველაზე მთავარი. აი განეტაგი კითხოთ ასე, სოფომ ეხლა მოძრისა და ახალგაზრდების ურთიერთობა არა ეკლესიურ ზიარში და ჩეოლებრი, ამიტომ რომ მოძღვრის ფუნქცია, ისე როგორც ნებისმიერი ჩვენგანი ქრისტიანობა და ეკლესიური ცხოვრება გულისხმობს არა მხოლოდ ტაძარში დგომისას, ასევე ნებისმიერ სიტუაციაში, განსაკუთრებით მოძღვრის ურთიერთობაც, იმიტომ რომ ხშირად შეიძლება სწორედ ამის გამო მოუნდეს ადამიანს მერე ეკლესიაში მოსვლა და თქვენთან როგორც ახალგაზრდათა ურთიერთობა. აი ჩვენთან ორი თინეიჯერი სამხატვრო აკადემიის სტუდენტი გავიცანი მუზეუმში საერთოდ, იმიტომ რომ ერთ-ერთი მრევლის წევრის მეგობრები არიან. ის ფაქტორი, რომ სასულიერო პირი და საპატრიარქო ეპატიჟებოდა მუზეუმში, უკვე იყო სიახლე და გასაკვირი მათთვის. მეორე ფაქტორი ის, რომ მეც პროფესიით ფერმწერი ვარ და
მხატვარი ვარ, ესეც აღმოჩენა იყო და როდესაც არა მარტო ვათვალიერებთ, არამედ განვიხილავთ ერთად. ანუ თუ იმ ტილოს და შემოქმედებას ეს იყო ძალიან საინტერესო და ორი ადამიანი მაგალითად გავიცან იქ პირადად და მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად თამბეჭდავი იყო მათთვის ეს და მთელი ეს პროექტი თუნდაც წლევანდელი ამ ორი ადამიანის გაცნობისთვის იყო მნიშვნელოვანი. როგორ ხდება ჩართვა ამ პროექტში? ჩართვა ხდება მრევლის წევრები უკვე ასე ვთქვათ მობილიზებულები არიან, შესაბამის დროს ვარჩევთ, როდესაც მეტნაკლებად სწავლა მთავრდება, წრეებზე დატვირთულები არ არიან, ანუ ამ დროს და იგზავნება SMS-ები, როგორ ხდება ორგანიზება და დაუშვათ რომელ დღეს რამდენი ჯგუფი მოვა, წინასწარ ეს ვიცით. და ასე ვიკრიბებით ერთად და შევდივართ მუზეუმში. თქვენ მზანეთ რომ წელსაც ისევ შეირჩა კონკრეტულად ეს მუზეუმი, ანუ ეს გულისხმობს იმას რომ შეიძლება სხვა შემთხვევაში სხვა მუზეუმები შეგვიძლია მუზეუმები მოიცვათ მუზეუმები. დიახ, რაც თბილისში არის, ვეცდებით რომ დავფაროთ ეს ზონა, ასე ვთქვათ, და ყველა მუზეუმში შევიდეთ, მაგრამ რადგან თავად მრევლის წევრების ასე ვთქვათ, მთლიანმა ჯგუფმა ვერ შეძლო შარშან შესვლა, ამიტომ შევედით წელსაც, მაგრამ სხვა დროს უკვე სხვა მუზეუმებში გვექნება ვიზიტი. თუმცა შეიძლება იყოს ერთი ჯგუფი, რომ ისევ ამ მუზეუმზე იყოს საუბარი. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან კარგია და ვფიქრობ, რომ ესეთი პროექტია ბევრჯერ მოგვითევს ამ ესაუბრებს ჩვენ თვით რომ მეორედ მოხდა და ალბათ შეიძლება თონდა იყოს, იმიტომ რომ მე ასევე მჯერა რომ ინტერესი გაცილებით გაიზარდა. ვეცდებით რომ წელიწადში ორჯერ ან სამჯერ იყოს, ჯერჯერობით ერთხელ იყოს წელს და ვეცდებით. ალბათ ინტერესთან გამომდინარე გაიზარდა. შემოდგომაზეც განვახლოთ. დიდი მადლობა მამაიკო, გურმესი მადლობა, ჩვენ გვესაუბრებოდა საერთმეზე მდებარე წინა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის გოლსაღორი, ძველი იაკობ მუჯირი, ჩვენ საუბრობთ პროექტზე ერთგე მუზეუმში და მამაიკობი ჩართულია როგორც ეკლესიის წარმომადგენელი, სადაც ახალგაზრდები მოზარდები ათვალიერებენ მუზეუმს და ეცნობიან ჩვენი ხელოვანების ნამუშევრებს. მცირე ვიდეორგოლის შემდგომ ფსიქოლოგი შემოგვიერთება ასევე მოზარდებზე ბავშვებზე ვისაუბრებ, დაგვაკვირდეთ.
ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ მოზარდებზე, ბავშვებზე, ცოტა ხნის წინ ვისაუბრობდით და მაი მამა იაკობს ხოთოჯერს აღნიშნა, რომ ჩემ ახალგაზრდობაშიო ძალიან ბევრი ჩემ მეგობარს დაეხმარა სპორტი იმისთვის, რომ რაღაც სხვა მრთულ ცხოვრებას არიდებოდა და ნაყოფიერად გაეტარებინა. აი როგორ მოქმედებს სპორტი ბავშვებსა და მოზარდებზე, ფსიქოლოგიურ განვითარებაზე, როგორ შევარჩიოთ სახეობა, რომ ეს იყოს ნაყოფიერი და არა ზალდატანებით და არა უკუ რეაქციის მომცემი, ამ ყველაფერზე ჩვენ შემოგვერთა ჩვენი სტუმარი ფსიქოლოგი ბარბარე ჭკუასელი. დღეობაში ბარბარე, მადლობა. ესე იგი, ამ დღეებში განსაკუთრებით ხვალის მოულვენ სპორტი ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ დიდი პატარა შუახნის თუ ასე შემდეგ ყველა ველოდებით ხვალ ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი ნაკრების ადებიუტო მატჩს და იმედი არ მოგახარებენ. მაგრამ ზოგადად სპორტი საქართველოს პოპულარული იყო ყოველთვის. როგორ მოქმედებს ბავშვზე ეს სპორტის სახეობების სპორტის ჩართულობა, მაგრამ მოქმედებს ხანდახან ჩვენ გვინდა ერთია და მეორეა ეს სწორად აისახებოდ თუ არა მის ჩამოყალიბებაზე, განვითარებაზე და რამდენად ნაყოფიერი იქნება. მადლობა ამ კითხვისთვის. ეხო ფიქრობდი, რომ ამ თემაზე მისაუბრია თუ არა და ძალიან დაინტერესდი, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში თქვენ როგორ აღნიშნეთ, ამიტომ მეორე ნახეთ, მე ცოტა წავიდოდი ჩემ მიმართულებით, რომ რამდენად ისი არის შერჩეული სპორტი, როგორც საჭირო, ანუ ბავშვის სურვილები რამდენად სწორად არის, მისი შესაძლებლობები რამდენად სწორად არის გამოყენებული. და ალბათ ამ მიმართულებით ვიმსჯელებდი იმაზე, რომ ფიქრობ ეს არის აქტიობა, რომელშიც ბავშვი უნდა გრძნობდეს თავს ბედნიერი. ბედნიერად და ეს უნდა იყოს შერჩეული მისი სურვილის სამეფო. მის შესაძლებლობების სამეფო. მას რა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგალითად ტენდენცია ესეთი, რომ მშობლები ამბობენ, რომ აი დღეს ბავშვი უნდა იყოს სულ დაკავებული. თამაშის დრო არ უნდა ჰქონდეს. ესეთი ის არის, რა ქვია, შაბლონურ ფრაზ. არა, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ თამაში ვითარდება ბავშვი. მაგრამ ამას ამბობენ ხოლმე აი გაჯეტებთან მიჯაჭულობის საპირწონეთ, რომ აი ოღონდ არ იყოს გაჯეტად და დავაკავოთ რამე სხვით, მაგრამ თუ იმ რამე სხვაში ბავშვი თავს ბედნიერად არ გრძნობს, თავისთავად უფრო მეტად უბიძგებთ, რომ დაბრუნდეს იმ რაღაც პრობლემურ საკითხში. რა თქმა უნდა, ამიტომ უნდა იყოს შერჩეული ბავშვის სურვილისამებრ, მასთან შეთანხმებით, მასთან გათვალისწინებით, იმიტომ რომ ნახეთ, დავიწყოთ იქედან, შევარჩიეთ და უშოთ სპორტი, რომელიც მას მოსწონდა. ზოგიერთ ბავშვს აქვს პრობლემა, ერთი ნაბიჯით უკარო დავიხიო, რომ აი უჭირს ძალიან არჩევანის გაკეთება. უჭირს სიახლების მიღება, რაღაც ნაბიჯის გადადგმა მიმართულებით და მაშინ მეუბნება მშობლებს, რა ვქნა, აი არაფერზე არ ვატარო, თუ მას სურვილი არ აქვს. აქაც ამ მნიშვნელოვანი კითხვა, ხო? მაშინ გება საკითხი, რომ აი როგორ დავეხმაროთ მას არჩევანის გაკეთებაში? რა არის სიახლის შიშია თუ რა არის სამუშაო საკითხი, რომელშიც მას უნდა დავეხმაროთ, რომლის გადაჭრაც მიგვიყვანს იქამდე, რომ რაღაც მისთვის ახალისო აქტიობა ავარჩიოთ, ხო? დავუშვათ, ავარჩიეთ და მე ამბობს ბავშვი, რომ იცი რა, მე არ ვარ იქ წარმატებული და ამიტომ არ მინდა რომ იქვია, რომ აქ უკვე მეორე პრობლემის წინაშე ვდგავართ, რომ როგორ მივიტანოთ ბავშვამდე ინფორმაცია, რომ რაღაც მომენტში წარმატებულიც ვიქნებით, რაღაც მომენტში შეიძლება ისე არ გამოგვივიდეს, ანუ ის რომ წინსვლა არის სერიოზული ნაბიჯი და ამას მე უფრო კარგი შედეგები მოყვება, იმისთვის რომ წინსვლა გქონდეს უნდა ვიშრომოთ. ანუ ეს არის ესე ვთქვათ რიგი საკითხები, რომლებიც გასხოლმე სამუშაო თემებად სპორტთან მიმართები. და ეხა ეს ძივადაკინძული ასე. ძივადაკინძული. მე არის რომ დავშვათ სპორტი, რომელიც არის გუნდური, ანუ მაგალითად როგორც ფეხბურთი, ეხა სადაც ჩვენ გვინდა რომ წარმატებულები ვიყოთ და არის კიდე დავშვათ სპორტი, რომელშიც ინდივიდუალურად სოლო, ესე ვთქვათ, შემსრულებელი ხარ. პირობითად ავიღოთ ძალისმიერი სპორტი, რომელშიც ქართველები საკმაოდ წარმატებულები ვართ, ხო? აი გუნდურ სპორტში რაც არის დასამუშავებელი, რომ პირობითად ბავშვი არის ლიდერი და მას უნდა რომ ეს წაიღოს თავის ლიდერული ნარჩევები იმ გუნდში და იქაც დაიმკვიდროს საკუთარი თავი. იქ უკვე კითხვის ნიშანია, რომ სხვა ლიდერი ბავშვებიც არიან, როგორ შეიძლება რომ ეს ისე მოხდეს, რომ არავინ გულმატკენი არ დარჩეს და აი გუნდურ სპორტში ზუსტად ეს საკითხები მუშავდება. აი როგორ შეიძლება ბავშვმა საკუთარ თავთან, საკუთარ ლიდერობასთან ერთად შეამჩნიოს სხვა ბავშვიც, სხვა ბავშვის სურვილებით, შესაძლებლობებით, აი ასე ვთქვათ, გაყვეს ტრენერს თუ მწვრთნელს ვინც არის, მისი მოთხოვნები თუ მისი შეთავაზებები თუ მისი რეკომენდაციები გაითვალისწინოს, ხო? ანუ აქ ძალიან ბევრი საკითხი მუშავდება იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ბავშვს ჰქონდეს გუნდურობის განცდა, ჰქონდეს იმის განცდა, რომ მეც ვარსებობ და მე კიდევ გუნდში ვარსებობ. და ეს ეს თქო ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება არის დასრული ცხოვრებისთვის. და თავისთავად ამ ყველაფერში გარდა მწვრთნელისა, თვითონ მშობელიც უნდა იყოს ჩართული, რომ ეს ყველაფერი სწორად ქონდეს გააზრებული თავისთავად და შეიძლება სწორად შეერჩეს სპორტის სახეობა, ბავშვმა იცის ზუსტად თუ რა უნდა, მშობელიც დახვება მისნებას და შეიყვანს სპორტის ამ თუ იმ სახეობაზე, რომელიც მისთვის მისაღებია, მაგრამ ზოგჯერით ჩვენს ხოლმე პრობლემა ასე ვთქვათ იმ კუთხით, რომ შეიძლება
მშობელს გადამეტებული მოთხოვნები ჰქონდეს და მოლოდინები შულთან მიმართებაში და მისგან ითხოვს მაქსიმუმს. ერთი შეხედვით თვითონ ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ რეალურად შეიძლება საზიანო იყოს ბავშვის ფსიქოლოგიური თვალსაზრისი და ემოციური თვალსაზრისით, რომ მისგან ყოველთვის მაქსიმუმს მოელიან და საკმარისია რაღაც არასწორი ნაბიჯებიდან გამომდინარე მარცხი განიცადოს. უჩდება შიში, როგორ მიიღებს ჩემი მშობელი, ვთქვათ, ამ ყველაფერს და როგორ აისახება შემდგომ ეს ყველაფერი მასზე, მისი ეს გაბრაზება და ასე შემდგომ. ასევე არის ალბათ, როდესაც ახლა ჩვენ კი ველით მათგან მაქსიმუმს და გვინდა წურია, რა თქმა უნდა, გამარჯვება და შეიძლება, ვთქვათ, გულშემატკივრების მხრიდან არასწორი აღქმა იყოს თუ ვთქვათ და მოხდა არასასურველი შედეგის მიღება, ასე ვთქვათ, ხო? აი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქ მშობლის მხრიდან ჩართვას და გააზრებას და მხარში დგომას ბავშვის მიმართ და ასევე გულშემატკივრების თანადგომას. აუცილებლად, აუცილებლად ნახეთ, არა მხოლოდ სპორტში, ზოგადად ჩვენ ამაზე გვისაუბრია, რომ მშობლის მიდგომას და ეს ესე ვთქვათ პერფექციონისტულ დამოკიდებულებას, როცა მაქსიმუმს ვითხოთ ჯერ საკუთარ თავისგან და შესაბამისად სამყაროსგანაც, ამ ყველაფერს თუ წავიღებთ სპორტში, რა თქმა უნდა, ძალიან სავალალო შედეგებამდე შეიძლება რომ მივიდეთ. იქამდეც კი რომ შეიძლება ბავშვი იყოს ძალიან წარმატებული, ვიცოდეთ რომ ეს სპორტი მართლაც მისია, მაგრამ უბრალოდ არ გააგრძელოს ამ სპორტში მოღვაწეობა, იმიტომ რომ ვერ შეეგუოს იმას, რომ შეიძლება დამარცხდეს. სპორტის ყოველთვის ამბობ ხოლმე, იმიტომ რომ სპორტსმენებთან ძალიან ხშირად მიწევს მუშაობა, თერაპიული ჩართულობა, რომ სპორტი არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი კონსტრუქტი, რომელშიც ფიზიკური შესაძლებლობების და ფიზიკური შესაძლებლობების გარდა ფსიქოემოციური მდგომარეობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, მუშაობდი სროლელთან, ძიუდოისტთან, ჩოგბურთელთან, ტანმოვარჯიშესთან და ყველასთან ერთი და იგივე პრობლემა დგას, რომ ემოციურად რამდენად უმკლავდება ამ კონკურენტ უნარიან გარემოს და რამდენად შეუძლია საკუთარი რესურსები კარგად რომ გამოავლინოს. და ამას თუ ემატება კიდევ მშობელი, რომელიც ძალიან მომთხოვნია, რომელიც ეუბნება, რომ აი, შენ პირველი ხარ და არ გაგწაგების უფლება, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე მდგომარეობა დგას, იმიტომ რომ ემოციური თვალსაზრისით ეს ყოველი შეჯიბრი, ყოველი რაღაცა წარმატება თუ წარემოტებლობა ძალიან დიდი რესურსის მომთხოვნია რეალურად ბავშვის შიში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და მე რა უკვე გავარდ აი ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე ხოლმე. აი ფეხბურთელების საუბროთ ისევ აი ხუჭა კვარაცხელია რომელსაც ყველა მომაყობ და სხვები და ფასპორტში ლავლახა და სხვები არის ხოლმე რომ შეიძლება მშობელი გაუაზრებლოთ ეუბნება როცა ბავშვი მიყოს ფეხბურთზე რომ აი ხუჭამ რას მიახცე, აი ხუჭა უნდა გახდე ამ შემდეგ და ძალიან კარგია, ვის არ უნდა, ბევრი ხუჭა ყავდეს და ბევრი ტალახაძე და ბევრი კიდე სხვა წარმატებული, მაგრამ შეიძლება რომ ამ დროს ჩვენ ისე რაც ვაგზელებ რეალურად იმ თემას, რა ვისაუბროთ, რომ ამბობს მე პირველად, რომ ვაიდა ვერ გახვდა ეს ხუჭა და ამ შიში იყოს თუ და ამის გამო აღარ თუ ეძღებოდეს ის სპორტი. იმიტომ რომ შეიძლება ხუჭა არ იყოს, სხვა იყოს, მაგრამ რაც შეუნი იმ წარმატებას მიაღწიოს. ერთი ცხრივში, ანუ გაუაზრებლად მე რაღაცა მინდა იყოს, მაგრამ მეორე ცხრივში და ეს ბავშვი და ეს რესოს და იმის გამო რომ ვაიდა ეს ვერ ქნა, საერთოდ შეძულდეს. არა, შეიძლება მასში უფრო მეტი პოტენციალი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ სწორედ ამ შედარებით დაითრგუნოს ეს ემოციები. ნახეთ, ამას მეორე მხარესაც ეს ვთქვათ, შევამჩნევდი და ვიტყოდი რომ ძალიან ხშირად ეგეთი მიდგომა რო ნახე, თუ დავანახებ რაღაც კარგ მაგალითს, იგივე ხუჭას მაგალითზე, რომ აი ნახე როგორი წარმატებულია, ამით მე მოტივაციას ვაძლევ. ამბობენ რომ აი ნახე შესაძლებელია მსგავსი რაღაც. აი თუ მანამდე რაღაცა ვინმე სხვა არ იყო ეგეთი წარმატებული, დაუშვათ არის ერთი მაგალითი და ბევრია ხა დღეს რეალურად ეგეთი მაგალითები, როცა ქართველი ფეხბურთელები საკმაოდ წარმატებულები არიან უკვე და ამის მაგალითზე გვინდა ვაჩვენოთ ბავშვს, რომ შესაძლებელია ეს, უკვე არის პრეცედენტი ამის ბევრი და შეშენ შეგიძლია. მაგრამ ამას რა ფორმით ვეუბნებით, ამას აქვს მნიშვნელობა, ხო? შეიძლება დავისწავლოთ ფორმა სიტყვიერა სწორად გამოხატეს, მაგრამ შინაგანად ჩვენში რა ხდება, თუ გვინდა რომ აი აბა, ეხა მაინდამაინც ხუჭა უნდა გამოხვიდე. თქვენ შვილი აყურებელს მიმართავ, რომ უნდა იყოს ზუსტად ის, ვინც არის. ხუჭა ის უნდა მეთქვა. მოდი ის ხუჭა წარმატებული. რა თქმა უნდა. რაც აქვს იმის პოტენციალი მაქსიმალურად გამოქვეჩოთ. აი დამჯერე თუ შეძლებს ბავშვი რა საკუთარი შესაძლებლობები კარგად გამოიყენოს და ამას დაემატება მისი ფსიქოემოციური მდგრადობა, ფსიქოემოციური მდგრადობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ყველა სპორტში, ხო? ჩათვალეთ, რომ ის მის მაქსიმუმს უკვე აკეთებს და მას ერქმევა ხუჭა თუ ერქმევა ლაშა, არა აქვს ამას მნიშვნელობა, იყოს ისეთი, როგორიც არის. ხუჭაც ხუჭა იყო და მე რეკავს. ხუჭაც, რა თქმა უნდა, მას აქვს თავისი პიროვნული თავისებური, ისე როგორც ყველა ბავშვი და რაღაცა თავისი ძლიერი და სუსტი მხარე, როგორც ყველა ადამიანს. ამიტომ ჩვენ ჩვენი შვილის მაქსიმალურად ჩვენი შვილის ძლიერი მხარე გავავითაროთ და ამას შევუწყოთ. საერთოდ ვითაც თავში დავიწყეთ ჩვენ თქვენ ბზანეთ, რომ რაღაც უნდა იყოს დაკავებული შორლებს უნდა რო ბავშვი არ ქონდეს თავისი ხოლმე დრო.
Իդեր դխալու ձեղի ռաջոպ սպոր, ճանսաղի սորը բիցեց դա, մետա ուալավի ոչարդուլի, մագրամ, արի թու արա սաճիրու այուցիլելի սավալդելուլորով բավշի տակ խոտ է սպորձը, թու մաս արունդան ու արմոտն է, Սասուրվելի ադամ նիշնոլովանի է, ռաղաց է ունդա իղոս իսետի ակտիով բար ամուշից բավշ պիզիկրուատ իխարջևան կյոր էներգի է խոաքս, բավշ դա ռիալ ուրատ մաս չիրդ է բարոտղիս գանմոբշի ակտիով իղոս, ամաս միությում Ագրեվ ադա կադամետ է ասվկատրով միսրոմ միսկան մակսիմում սմովելի, դա ամավ դրողլած թան մինդա չավուներգորով իս արգիա շեսազլեպլով էբի ակուսի միսրոմ միախծ իստ արմատև էպստա ասէ շեմ գոմ, այրոգորունդա դավիցուատ հես զղար Չու են գոլած գույնդարը, չու են շուլեպի ուղնենց արմատավուլեպի, այությապը դա ես ձալիան իսետի ճանսաղի սուրույլի է, դա չու են սրովի գոծ արմատավուլեպը գույնդա մագրամ, այր իրեղաց Ադա ամ գոլապերթան էրթատ կիտի հարիս աղաց պատարած իլի գամարդլեպ բար, աղաց պատարած իլի բեղ բեր, աղաց պատարած դետալեպ, սրոնցած հագուս միշոլով այմ միստիցրով ադամիանից արմատեպուլի իղոսխով, ամիտամ չու են, չու ենի մակսիմումի կավակ էտոտ իմ թոլասածրիսիտով բավշիս մխարդա չերա ուզրունվոլգոտ, միսի պսիքով էմոցիորում զաղոբա, սաղրդենիս գանցտադա դոբարող կոնդ է, սամխարոս մի մար, թիմ իտարով չու են գոն տոպատայիսիցր Ամիտ մակսիմալուրը տխալս ուծղով թիմասրով բավշույի կաղթեց արմատեպուլը տավիսի մակսիմումի գամուավոլին ես մակրամ, չու են թու վիտխով թիմաս է մեծ վիդրիարի, միս չեսածելովովովի ատկովում դա այդ թույչեպասեպ աստու շավեխավետ, միս թույչեպասեպ Բիստույս բետնիեր դրես դա բետնիեր սամշավուկ իրասկի սուրորդ նախոմիս։ Նախոմիս։